მოგესალმებით ქრისტეს მიერ სიყვარულით, მოყვარსო, ნათესავებო, მშვიდობა გქონდეთ სამშობლოში, სულში, ოჯახში. ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს და ოღონდ ჩვენი ერი განახლდეს. არაფერია დაკარგული, არც აი სულ ახლა ხან დაკარგული ცხინვალი და სოხუმი და არც აი ადრე დაკარგული ქართული მიწები, რომელსაც ნებისმიერი ქართველი გულის სიღრმეში ატარებს, ოღონდ ჩვენი ერი გამრავლდეს და განათლდეს და მეტადრე არ არის დაკარგული ქართული ლოგოსი, ქართული გენი, ქართული ტრადიცია, ქართული წესი. დიდი მადლობა ამ ჩვენ წინაპრებს და სასულიერო დასს და გენიოს მწერლებს, რომ შემოგვინახეს ეს საოცრად ეს წესი და ისევ ცოცხალია ეს 45 საუკუნოვანი ტრადიცია, 45 საუკუნოვანი, 50 საუკუნოვანი ტრადიცია და წესი და ლოგოსი, ქართული ლოგოსი, თუ საიდანა ვართ, რა არის ჩვენი მისია და რა არის ჩვენი ვალდებულება. გნებავთ საკუთარი ოჯახის წინაშე, გნებავთ ღმერთის წინაშე და სამშობლოს წინაშე. საოცარი ადამიანი მესტუმრა დღეს, ძალიან მოხარული ვარ. ეს არის ადამიანი, რომელსაც ალბათ დღევანდელ ქართულ ტელევიზიაში ყველაზე ხშირად მოაქვს დადებითი მუხტი, დადებითი ემოცია და სულ წარმატებები არის მისგან შესაბამისად მოყოლილი. ბატონი თამაზ გოგიბედაშვილი, დიდი ადამიანი, ჩვენი დროის მემატიანე, მე ესე დავწერდი. აი ეხლა ზუსტად ჩემოსვლის წინ აი ეს წიგნი მაჩუქა, გავოგნდი აი ამ წიგნის შინაარსით, გაფორმებით, წესები არის აქ მოცემული, ისტორია არის ქართული ჭიდაობისა, რაც ერთ-ერთი ლოგოსია ჩვენი და ერთ-ერთი წესია და ერთ-ერთი ტრადიციაა და ერთ-ერთი წესიერებაა, რაც ძალიან უმნიშვნელოვანესია. მოგესალმები ბატონო თამაზ. გაგახაროს ღმერთმა, მშვიდობა გქონდეს. ასევე დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან მოსვლა სტუდიაში, საუბარი. ვისარგებლებ ასევე მომენტით და პერიოდით, ჯერ კიდე მაინც იანვარია, დასაწყისია წლის და მრავალ მშობას, მრავალ ახალ წელს მთელ საქართველოს გამრავლებას და ბედნიერებას, დოვლათი, ბარაქას და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ თქვენ მაყურებელს და მთლიანად საქართველოს, რა თქმა უნდა. გენაცვალე, გაგახაროს ღმერთმა. მართლა მთელი იანვარი ახალი წელია და მთელი იანვარი საოცარი დღესასწაულებით არის აღსავსე და რადგან ჩემი მაყურებელი ახსენეთ, ეხლა რადგან ჩემი მეგობრები ახსენეთ, მე აქედან უნდა ეხლა მივესალმო ცალკე ჩემს მეგობრებს და მსმენელებს და ცალკე თქვენს ძალიან დიდ თაყვანისმცემლებს სოფელ ატენში. სოფელი ატენი არის საოცარი სპორტული სოფელი, საოცარი წესებისა და ტრადიციების მქონე სოფელი და ერთი ადამიანია იქ ეხლა მის სახელს კონკრეტულად არ ვიტყვი, მაგრამ ესეთ რაღაცას მეუბნება. მე მეგონა რომ ხუმრობით მეუბნეოდა და არაო, მერე დამისაბუთა რომ მართლიაო რომ ერთი შენ გისმენო, ჩემზეა საუბარი და მეორეო თამაზ გოგიბედაშვილსო, დანარჩენიო მე ტელევიზორს არ ვუყურებო რა. ჩვენი სოფელი არის ტრფიალი სპორტისა, ტრფიალი კულტურისა, ტრფიალი ტრადიციებისა და ძიუდოსი შესაბამისად აი მეტის მეტად. კარგად გამიგეთ, მივესალმები კახა და არჩილ შავდათუაშვილებს, დიდ პედაგოგს მივესალმები, ძიუდოს მასწავლებელს, აი რო იხარჯება მთელი თავისი ცხოვრება ბატონ ქართლოს პავლიაშვილს, იოსებ და დათო, იოსებ ძიას მივესალმები, ჯიოშვილს და მის ვაჟს დათოს. აი ეხლა მინდა გაგახაროთ და მოგახსენოთ, კიდე უამრავს, აი ჭიღლაძეებს მივესალმები, ბზიშვილებს მივესალმები, სანდრო ბზიშვილს მივესალმები, ჩემპიონი რო იყო უამრავჯერ, ატენის ჩემპიონი, გორის რაიონის ჩემპიონი და ქართლის ჩემპიონი, სიტყვაზე 1980-იან წლებში. მე ხო მახსოვს ეს ეპოქა და მე ხო მახსოვს ეს დრო, ყველას ერეოდა ბაღა ბზიშვილი, სანდრო, გენაცვალოს ჩემი თავი, სანდრო, მოგესალმები დიდი სიყვარულით. საოცარი ძიუდოისტი იყო, მერე მოგეხსენებათ როგორ განვითარდა მოვლენები და მოგეხსენებათ რამდენი ნიჭი დაიკარგა და რამდენი შრომა წყალში ჩაიყარა, ისეთი ეპოქა მოვიდა. მაგრამ შესაბამისად არაფერი არ არის დავიწყებული, არაფერი არ არის დავიწყებული. თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი და აი ეხლა აი ახალი ამბავი უნდა გითხრათ, ზუსტად ერთი კვირის წინ გაარემონტეს დიდებულად ატენის სკოლის სპორტდარბაზი, შეიყვანეს გათბობა, სულ ახალი ლეიბები მოიტანეს და აი ეს ადამიანებიც ეხა რო ვახსენე, მასწავლებლები, პედაგოგები გორში რომ მუშაობდნენ და სხვადასხვა სოფლებში რო დადიოდნენ, ატენში ახალი სკოლა შეიქმნა, შეკავშირდა და გვექნება აუცილებლად საოცარი შედეგები. საოცარი შედეგები. ძალიან კარგი რა ჯობია ამას. სხვათა შორის, აი რაც ყველაზე ძალიან მომწონს. ჩვენი ხელისუფლების, რომ სპორტს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და აი იგივე ფინანსური წახალისება, ისე წახალისება, დღეს ეხლა 21 საუკუნეში ეს ინტერნეტის ხანაში მით უმეტეს რეკლამა არ აკლიათ და ფაქტიურად ეს გოგო ბიჭები ამ ახალგაზრდების მაგალითზე იზრდებიან და აი ესე მაგ სპორტში ძალიან დიდი ძალა აქვს მაგალითს. ისე როგორც ყველა სფეროში, როგორც ცუდ მაგალითს, ისე ასევე კარგს და ნუ სპორტში კარგს ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა და აი ამას სულ ვიძახი ხოლმე ნონა გაფრინდაშვილის მაგალითი მომყავს. ქალბატონი ნონა, როდესაც ჯერ კიდე პატარა გოგო ზუგდიდიდან ახალი ჯერ არც ჩამოსული თბილისში რო გახდა მსოფლიოს ჩემპიონი, იმის მიბაძვით, ესე იგი, მთელმა საქართველომ დაიწყო ჭადრაკის თამაში და ფაქტიურად მეოთხედი საუკუნე ქართველებმა დაფნის ქალებმა დაფნის გვირგვინი არ დაუთმეს. საოცრება იყო ოლიმპიადაზე ოთხივე ქართველი ქალბატონი რო იყო ხოლმე. გაფრინდაშვილი, ჩიბურდანიძე, ალექსანდრია იოსელიანი და ყველა ტურნირს ვიგებდით. და თქვენ წარმოგიდგენთ რამდენი ხანი გრძელდებოდა თან? 25 წელი, მეოთხედი საუკუნე და თქვენ წარმოგიდგენთ რა ერთი მუჭა ერი ვართ და რამხელა დიდი ერებია, თუნდაც სადაც ჭადრაკი მოიგონეს ინდოეთი ავიღოთ და მოკლედ ყველას უგებდნენ და დღესაც მოწოდების სიმაღლეზე არიან. საოცარი შედეგები იყო აი სულ ახლახან. ხო, დღეს ეხლა შეიძლება პირველები ესე აღარა ვართ, მაგრამ ნუ ნონას მერე მაია მოყვა და ნუ ეხლა შორს წაგვიყვანს ძალიან ბევრი კარგი მოჭადრაკეც გვყავს დღეს. ჩემო ძვირფასო მეგობარო, ჩემო საუკეთესო მეგობარო, აი ამ სფეროში რო ჩახედული ხართ. მე ეხლა წეღან საუბარი იმით დავიწყე მეგობრებო, რომ არაფერია დაკარგული, ოღონდაც აი შესაბამისად ქართველმა ერმა და ქართველმა ახალგაზრდებმა მოინდომონ, მაგრამ უცებ ეხლა გამახსენდა ერთი ძალიან სამწუხარო ამბავი, დაკარგული თაობა, დაკარგული ეპოქა. იცით რას ვიტყოდი? ერთი ძალიან საინტერესო ადამიანია, შეიძლება ითქვას, ჩემი უფროსი მეგობარია და დიდი გონებაა და საოცარი რაღაცა მითხრა ამ ადამიანმა. იგი აი ამ მოვლენებს, ეპოქას უყურებს ცალკე ფილოსოფიურ ჭრილში, ისტორიულ ჭრილში და რელიგიურ ჭრილში და შემდეგი რამე მითხრა, რომ აი საბჭოთა ეპოქაშიო, მეტადრე მეორე ნაწილზეა საბჭოთა ეპოქისა საუბარი, ღმერთმა ისე აკეთებინაო ადამიანებს და კომუნისტებს და ამ ბოლშევიკებს, ნაბოლშევიკარებს, ასე ვთქვათ, საღვთო საქმეო, თავისი საყვარელი საქმეო, რომ ისინი ვერ ხვდებოდნენო, ეშმაკი ვერ ხვდებოდაო, რომ ღმერთის სამსახურში იყო რა გრანდიოზული წარწერები, რომ მშვიდობა მსოფლიოს და მეგობრობა ხალხთა შორის და ასე შემდეგ და ყველაზე ძალიან რაც მენანება, აი ამ ფასეულობის, აი ამ მშვიდობის დაკარგვა და აი ამ ურთიერთობების და ყველაზე ძალიან რაც მენანება, ეს არის ის, რომ 5 მილიონნახევრიანი ერი, გრანდიოზული ერი, ძალიან პერსპექტიული ერი, ესე დამცრობისკენ წავედით და დღეს 3 მილიონი ნახევარია. რო ყოფილიყო ისევ ის რაოდენობა ჩვენში, წარმოიდგინეთ იმ შემთხვევაში რა შედეგები გვექნებოდათ. ელემენტარულს ვიტყვი, ესეთი მოკლე სკამი არ გვექნებოდა არც ფეხბურთში, არც კალათბურთში, არც ხელბურთში, არც ნებისმიერ სპორტში, ხო? კი ბატონო. ესეთი დეფიციტი არ გვექნებოდა პედაგოგებისა, მწვრთნელებისა, მასწავლებლებისა, ექიმებისა, ხომ მეთანხმებით? აბსოლუტურად გეთანხმებით და მე ჩემი აზრიც მაქვს ამაზე, ეს არის აი მასობრივი მიგრაციის ბრალიც არის, ამ ეპოქაში ვცხოვრობთ და აი მაგალითად ეხლა არაფერი მაქვს ევროკავშირის საწინააღმდეგო, მაგრამ აი ვიზა ლიბერალიზაცია შეიძლება არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ, მაგრამ თუ ეს გაგვიუქმებენ, იმიტომ გამიხარდება მარტო, რომ აი ამ ხელა გადინება არ იქნება. ვეღარ გავა ესე ხალხი ევროპაში, რომლებიც რჩებიან, მე იმ ხალხზე მაქვს საუბარი, თორე იმაზე რა თქმა უნდა არა, ეხლა ვინც უბრალოდ მიდის რაღაცის სანახავად და ტურისტად და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს ხო როგორ არის? მიხვალ აეროპორტში, აიღებ ბილეთს, წახვალ და ესე იგი ნახევარზე მეტი რჩება თან ვინ? ახალგაზრდობა სამწუხაროდ და იმიტომაც კიდევ ვიკლებთ. კი, იქ იბადებიან კარგი ქართველები ის, მაგრამ მაინც შენ სამშობლოში ინარჩუნებ ყველაფერს და ჩვენ ქართველებს ეხლა ესეც გვიჭირს, ვთქვათ, უცხო ქვეყანაში, რომ მეორე თაობამ შეიძლება ენა იცოდეს და მესამე თაობა უკვე იკარგება მარტო გვარი შეიძლება ძალიან მყიფეები ვართ უცხო ნიადაგზე, ჩემო მეგობარო. ძალიან მყიფეები ვართ, აი მოვწყდებით რა ქართულ ენას, მოვწყდებით რა ქართულ მამულს, აი ამ ხედებს, სუნს, გემოს. მოვწყდებით რა დედა ეკლესიას ძალიან მარტივად და მალე ვკარგავთ ეროვნებას. ეხლა თქვენ თვითონ შეხედეთ ძვირფასო მეგობრებო, ზოგადად კარგად გამიგეთ, აი ეს თუ მომიტევეთ თუ ვინმე შეიძლება ეხლა შევურაცხყავი და ვინმეს ვაწყეინი აი ამ ფრაზით, მაგრამ დიდი ხნის წასული ადამიანები აღარ არიან ისეთი სრული ქართველები, კარგად გამიგეთ, მომიტევეთ, შენდობას ვითხოვ, კარგად გამიგეთ და არა და ბოდიშით ისა ყველაზე დიდი ნოსტალგიის გრძნობა თურმე ქართველებს გვაქვს. ეს სიტყვა საერთოდ იტალიურია, თქვენ ყველა ვიცი, მაგრამ აი ყველა ერთს აქვს არა რაღაც დონეზე ნოსტალგიის ის, ეხა ეს არ ვიცი ვინ გაზომა, მაგრამ ნუ აი ესეა ნათქვამი, რომ ესე იგი ყველაზე უჭირს ქართველს ესე იგი სამშობლოსთან დაცილება. მე ვიცი მაგისი საოცარი მიზეზი და მაგისი ახსნა. ეხლა დამავიწყდა დაახლოებით ერთი 30 წლის წინანდელი მთხრობა უნდა გავიხსენო. ყოფილა რეცეპტოროლოგიის ინსტიტუტი საფრანგეთში მგონი და მათი დასკვნა ერთ-ერთი სამეცნიერო ნაშრომი იყო, რომ შესაბამისად ნოსტალგია ყოფილა ესეთი გრძნობა, რომ აი მაგალითისათვის თვალს უნდა რომ ხედები დაინახოს. ყურს უნდა რომ გაიგონოს ძვირფასი ხმები. გემო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთან რო გემოებია და ჩვენთან რო საოცარია ამ მხრივ ჩვენი ხილი ბოსტნეული თუ პური თუ ასე შემდეგ ხო შეუდარებელია. იგივე მაგალითისათვის ყნოსვა, ნებისმიერი გნებავთ პროდუქტი იყოს და გნებავთ ყვავილი იყოს და გნებავთ გაზაფხულის სურნელი. და ესეთი ეს არის თურმე და აი ამისი ნაკლებობა იწვევს აი ამ გრძნობას. აი ამ გრძნობას. მე მაინც თავიდან დავუბრუნდები ამ თემას. 90-იანი წლებიდან დავიწყოთ და 80-იანი წლებიდან. სხვა ტენდენცია კიდე რა იყო, კარგად გამიგეთ, აი ამ გადინებისა და აი ეს ძალიან განვიცდი, აი სიდუხჭირე? სიდუხჭირე? კი ბატონო. ეს რა დაგვემართა არა? კი ბატონო. ესეც იყო და ეს ეხა ეს უფრო ნორმალური მომენტია, ჩემ მას მოგახსენებთ, ვიდრე ის, რომ ნუ აქ თუ ვიმუშავე, სიტყვაზე ვიძახი, მე ეზოვეთ, მექნება 100 მანეთი, იქ თუ წავალ 200 მექნება. აი როგორ არის ნათქვამი, შავი პური გერჩივნოს იმასო. მე ესე და საკუთარ მამულში ყოფნა? რა თქმა უნდა, რა ვიცი, არაფერი არ ღირს რა. სხვები გიждდებიან ამ ჩვენ სამშობლოზე და ჩვენ რა ვიცი, აბა ეხლა რატო უნდა მოგვინდეს სადმე წასვლა? არასდროს არ მიფიქრია ხო ჩვენ თითქმის ერთი თაობის ვართ ხო ბატონო ნუგზარ, რა ვიცი, მე არასდროს არ მიფიქრია ჩვენ დროს უფრო ადვილი იყო კიდე. ნუ დღეს ხო საერთოდ ძალიან ადვილია ამას ვიძახდი წეღან ამ ევროპულ ვიზა ლიბერალიზაციაზე, მაგრამ ჩვენ დროსაც არ იყო რთული, წავიდოდით ნებისმიერ ქვეყანაში და დავსახლებოდით და გავექცეოდით ვთქვათ იმ სიდუხჭირეს და იმ ცოტა შავბნელ 90-იან წლებს, მაგრამ ერთი წამი არ მიფიქრია ამაზე. არ არის, არ ვიძახი, ეხ შეიძლება სუბიექტური ალბათ როგორ არა ვარ ეხა ჩემ სამშობლოზე ვლაპარაკობ, მაგრამ ამას მარტო ჩვენ ხო არ ვიძახით. არ არის ჩვენზე მდიდარი ერი ურთიერთობებით. ახლა სილამაზეზე აღარ ვიძახი, რომ ამაზე გიждდებიან და როგორინაირი კლიმატი არ გვაქვს და რა სარტყელში ვართ და ეს მართლა ღმერთის საჩუქარია და მართლა ღვთისმშობლის კალთაა. რა ბუნებაც გვაქვს და ეს რაც მართლა ღმერთმა გვიბოძა. მაგრამ გარდა ამისა, აი ამას მისტირიან ის უცხოელები, ვისაც კიდე აქვს შემორჩენილი რაღაცა პაპა ბებიისგან, ასე ვთქვათ, ის ჯიგარი, მოდი ამ სიტყვას ვიტყვი, რომ საოცარი სიტყვა. რომ აი ამას ეს დაკარგული აქვთ უკვე. ჩვენზე გაცილებით უფრო ცივილურ ერებს და არანაკლები ისტორიის პატრონ ერებს და აი ამას ნუ დაკარგავთო, გაქვთო თქვენ კიდე ქართველებსო, რომ მეგობრობა, აი ეს ბებია, პაპა ბებიის ინსტიტუტი და რა ვიცი კიდე მილიონი რა ნათესაობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელიც იქ არ არის, აი ელემენტარული უცხოური ფილმები ავიღოთ. გარდაცვალებას, დასაფლავებაზე დგას ოთხი კაცი, ხუთი კაცი შავებში ჩასმული, რა თქმა უნდა გულდაწყვეტილები, მაგრამ ნუ მეტი არ ყავთ, არც ნათესავი ყავთ, არც მეგობარი ყავთ, არც ის არ ყავთ. ელემენტარული რო ნათლავენ, ხო, რო ნათლავენ, ეხლა ხო მე სულ ვკითხულობ, სულ მაინტერესებს ესეთი რაღაცები, იგივე ფილმებშიც უყურებ ისა, რო ნათლავენ, მომნათვლელი არ ყავთ და რა ქნან და ბიძას ანათლინებენ, დეიდას ანათლინებენ. ეხლა ვიღაცამ ხო უნდა მონათლოს, მოძღვარი გასაგებია, ეხმარება, მაგრამ. ხო, ეხლა ჩვენ რა ბიძას და რა იმას, კი ამაში ცუდი კი არაფერი არ არის, ბიძამ მოგნათლოს ამას კი არ ვიძახი, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ იმდენი მეგობარი გვყავს, იმდენი სასიყვარულო ადამიანი გვყავს, რომ კიდე უფრო გვინდა რომ დაუნათესავდეთ, რომ მირონს უცნობ. ძალიან დიდი ნათესაობაა და ტრადიცია. ხო და აი ეს ურთიერთობა რა ვიცი, აღარსად არ არის თითქმის და სრულიად გეთანხმები. ამის დაკარგვა არის, ამაზე მეტი სიმდიდრე, აი მე პატარა სპორტსმენებს სულ ახლა ბავშვი ყველა ვყოფილვარ და მესმის რაღაც დონეზე რომ ზოგს რაღაცა აი მართლა გადამეტებული ნიჭი მიცა ღმერთმა და მენანება ხოლმე რომ ფლანგავს რა და მაგრამ მესმის რომ მერე დავფიქრდები ამდენი წლის არის 17-ის, 18-ის მეც რო ვიყავი ამხელა მეც მიქრო და სულ უდებ თავში რომ ძალიან ხანმოკლეა ეს სპორტსმენის კარიერა. ძალიან ხანმოკლე, ყველაზე ხანმოკლე პროფესიაა ალბათ ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე ხანმოკლე პროფესია. და კიდე ძალიან რისკიანი, ღმერთმა ნუქნავს ფეხი მოიტეხოს და გადაუბრუნდეს შეიძლება 25 წლისამ დაანებოს თავი, ხო, რამდენია? რამდენი ყოფილა, კი ბატონო და ამიტომ ნუ გაფლანგავთ დროს და მანამ გაქვს ამის საშუალება რომ შენ შენი თავიც წარმოაჩინო და ქვეყანას ასახელო, აი ეს ქენი და გააკეთე. გენაცვალ, ერთ რამეს დავამატებდი რა, აი სიდუხჭირე ცხადია, ძალიან რთული ეპოქა გადავიტანეთ. კიდე როგორ გადავიტანეთ 90-იანი წლები, კარგად გამიგეთ, რომ ელემენტარულად ფქვილის დეფიციტი იყო, სანთლის დეფიციტი იყო, ნავთის დეფიციტი იყო, ასანთის დეფიციტი იყო, ეს ყველას გახსოვთ და ყურის რიგი იდეოლოგიაც ძალიან სუსტი გვქონდა, კარგად გამიგეთ რა. ძალიან, თითქმის არ გვქონდა რა. იდეოლოგია ისეთი იყო, რომ აი ეხლა რაზედაც თქვენ ხაზი გაუშვით, რომ აი ეს ფასეულობა, ეს ფასეულობა, ეს ფასეულობა, ესენი არ იყო წინ წამოწეული და ძალიან ბევრი ადამიანისათვის ეს იყო თითქოს და ისეთი მონაპოვარი რა, ან საერთოდ არც იყო მონაპოვარი, ხო მეთანხმები? გეთანხმები აბსოლუტურად, აბსოლუტურად. აი ერთ ძალიან საინტერესო მაგალითს მოვიყვან, ეხლა უცებ გამახსენდა რა. დიდებული ქალაქია და ალბათ ჩვენი საუკეთესო ნათესავები არიან დუბლინელები და ირლანდიელები, იგივე იბერიელები. იგივე აი ეს საოცარი ადამიანები რა, სხვათა შორის ეს არიან ხალხი, ვინც პირველად მუშტი შეკრა და კრივი მოიგონა, იცით თქვენ, ცხადია. ხო ესეა? ესეა. ხო და წარმოიდგინეთ, ეს ქალაქი არის დუბლინი, სადაც დაიბადა ჯეიმს ჯოისი. ეხლა ძალიან მიყვარს ჯეიმ ჯოისი, წაკითხული მაქვს ერთხელ და რაც მომიტევეთ, მაგრამ ვფიქრობ საკმარისია, რო წაიკითხო მისი დუბლინელები და ერთხელაც წაიკითხო მისი ულისე. დიდებული ნაწარმოებია, მაგრამ მაინც. კარგად გამიგეთ, ეხლა პირდაპირ ვიტყვი, რომ კონსტანტინე გამსახურდიას მხრებამდე ვერ მოწრება და მიხეილ ჯავახიშვილს და ეს ადამიანი რო გამოვიდა 17-18 წლისა, ხან ბრიტანეთში, ხან ინგლისში იყო და ხან კონტინენტზე იყო. უკვე დიდობისას, ასე ვთქვათ, 19, 20, 22, 25, 30 როცა მწერალი გახდა და შესაბამისად უკვე კაცი იყო, შეიძლება ითქვას, ჯამში სულ ერთი წელიწადი არ უცხოვრია დუბლინში რა. სულ ერთი წელიწადი და რო ჩახვალთ დუბლინში, მთელი ქალაქი არის ჯეიმ ჯოისის სახელობის რა, უამრავი ძეგლი, ბარელიეფი, სადაც არ უნდა შეხვიდეთ, აი მაღაზიაში რო შეხვალთ, კაფეში რო შეხვალთ, მისი სიტყვები, ამონარიდები, ავტობუსში რო შეხვალთ, რესტორანში რო შეხვალთ, მენიუს აწერია მისი პატარა თხრობა, კარგად გამიგე და ისეთი იდეოლოგ, აი ამ ხიდზე გადადიოდა, აი ამას რო წერდა, აი ამ ხეზე იყო მიყუდებული ეს რო დაწერა, მისი ეს პერსონაჟი აი აქ იჯდა. მომიტევეთ ეხლა, შემინდეთ, შენდობას ვითხოვთ, მით უმეტეს თუ ვინმე ირლანდიელი მისმენს შემთხვევით, მაგრამ ნახევრად ტყუილები, კარგად გამიგეთ. მაგრამ შექმნილია ესეთი იდეოლოგია ამ ქვეყანაში და პატრიოტული რა, დუბლინელები, მისი გმირები და მანახეთ თბილისში ხუთგან რო იყვეს დაწერილი ვაჟა-ფშაველას რომელიმე სტროფი, ხო? დღესაც, აი დღესაც კი, როცა კარგად გამიგეთ, ეს გამოსასწორებელია. ილია ჭავჭავაძის 10 გნებავთ საზეპიროები რო გქონდა სკოლაში, ან შოთა რუსთაველის აფორიზმები და დავით გურამიშვილი სრულიად მივიწყებულია და იდეოლოგია დღესაც ამოსაწევია. აუცილებლად, აუცილებლად, თან დღეს გეთანხმებით ადვილია ამის გაკეთება გაცილებით და ნაკლები ასიგნება უნდა, ანუ თანხაც არ უნდა რა, თითქმის ისეთ ხანაში ვცხოვრობთ და მართლა საწოდაობაა, აი ესეთი ეს სიბრძნეები იყო რამდენიღაც ის, აი მაგალითად ბათუმში არის ერთ იმაზე, რა ქვია, რომ ზუსტად აი ესეთი აფორიზმები წერია, იმაზე ესე დააგეს ქვაფენილი, ძალიან კარგი რაღაცა, აი ამას ვიძახი, რა უნდა ამის დაწერას, რომ ბავშვებმა წაიკითხონ,. ჩვენ სიამოვნებით წავიკითხავთ, გამეორება ცოდნის დედაა. გენაცვალე, გაგახარო ღმერთმა. გვესიამოვნება ეხლა აი დავითის სიტყვებს გურამიშვილის, აი გულში იმაშვება რა. პირდაპირ მეორე შოთა რუსთაველი ყავს. და აი კარგად გამიგეთ, მივიწყებულია რა, მივიწყებულია ეხლა ჩემი მე ვაკეში მისი ძეგლი რო დგას, სხვათა შორის შედევრი შეიძლება ითქვას, საოცარი ძეგლი. რა შევეკითხე იქ მცხოვრებ ადამიანს, რომ აი მთელი წლის განმავლობაში ექსკურსია მოდის, ან რომელიმე მასწავლებელი ატარებს ამის წინ 15 წუთიან ღია გაკვეთილს, ესე არ როგორც შესაბამისად, მე არ დამინახია არასდროს. კარგად გამიგეთ. გამივლია. ხვდებით ხო რის თქმა მინდა? კი, როგორ არა. ეხლავე მაგალითად ერთ გამონაკლისსაც ვიტყვი ეხლა სიტყვაზე მე ისეთი სამსახური მაქვს სკოლებში დავდივარ და აი მაგალითად მივესალმები თუ მისმენს ან ვინმემ გადასცეს მადლობა საგარეჯოს მეოთხე სკოლის დირექტორს და ადმინისტრაციას. სკოლაში რო შეხვალ, კედლები არ ჩანს. სულ არის შესაბამისად საკედლე გაზეთები, წარწერები, სურათები და ბავშვი შეიძლება ითქვას, რომ იქიდან ნათლდება, ნუ გაკვეთილზე შეიძლება მუკავს და მაგრამ 10 წელს რო გაატარებს იქ ამ შენობაში, უკვე განათლებულია და ეროვნულად ჩამოყალიბდება. გეთანხმებით აბსოლუტურად. იქნებ ეხლა მაინც გავაჩეროთ ეს. იქნებ ეხლა მაინც გავაჩეროთ, კარგად გამიგეთ, თითოეული ადამიანი გადასარჩენია ეს ემიგრაცია და გადინება. ნამდვილად ამაზე უნდა და უნდა გავუმრავლდეთ, სპორტის პოპულარიზაცია მიდის? მიდის, ამას ვიძახი, აი წეღან ეხა იმიტომ არ გამოვირჩევი. აი ბავშვებს უნდათ რომ დაიწყონ სიარული, კარგად გამიგეთ. აი კიდე ვიძახი, მაგალითს დიდი ძალა აქვს, იმიტომ ვახსენებ, ბატონო ნუგზარ, აი მე მაგალითად ეხა იგივე ძიუდოზე ვიტყვი, ხო? ბექაური ლაშა რო გახდა პირველად რომ მოიგო ოლიმპიური ჩემპიონი. აი იმ ერთ თვეში დაეტყო დარბაზებს. აი ერთ თვეში. ეხლა ეთერი რო გახდა ლიპარტელიანი. მთელ საქართველოში თუ მარტო იმ რეგიონში? მე მიწევს მთელ საქართველოში ძირითადად სიარული ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. ხო, მაინტერესებს კიდევაც რა თქმა უნდა და უკვე რაც მაინტერესებს მერე იქ ვუყურებ ამ ჩემი თვალთა ხედვიდან, ასე ვთქვათ და უნდათ იყვნენ ლაშა ბექაურები, იყვნენ შალვა დათუაშვილები და აი გურამ თუშიშვილები და ის, ანუ ძალიან დიდი ძალა აქვს მაგალითს და აი ეხა კიდე ხო შარშან გაგვიხდა ეთერი ლიპარტელიანი პირველი ქალი მსოფლიოს ჩემპიონი იყო. ეხლა გოგონების მოდინება მიმატა და თითქმის აი ეთერის მერე თითქმის გაუთანაბრდა ახალმოსული ბავშვები ბიჭების რაოდენობას გოგონები. აი ესეთი რამე არ ყოფილა საქართველოში. ჩვენ ეხა რაღაც დონეზე ხო მაინც კავკასიელი ხალხი ვარ და ცოტა ეს მენტალობა გვაქვს, რომ აი გოგო ხატვაზე უნდა დადიოდეს, ხო და აი რა უნდა იმას სპორტზეც რა უნდა, არა მარტო ჭიდაობაზე, ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია, მე ჩვენ ბავშვობაში მაგალითად ესე იყო და მე სულ ვიძახდი, კიდე კაი ქართული ცეკვა გვქონდა, რომ ცეკვა არც ერთ სპორტზე ნაკლები დათვი თუ არ არის, პირიქით თუ მეტი არა გაცილებით, იმიტომ რომ ძალიან რთული ის არის, მეთ უმეტეს ქართული ცეკვა კიდე მთელი ის არის ჩადებული იმაში და კიდე კაი ქართული ცეკვა გვქონდა და მშობლები ნუ ამაზე არ იძახდნენ უარს და ჩვენ დროს ესე იყო და ცეკვაზე დაყავდათ გოგონებს ზეა საუბარი თორე ბიჭი აუცილებლად სპორტზე უნდა ეარა, ხო, ესე ვიჯდებოდით ყველა, მაგრამ გოგონა არა, მუსიკა, ხატვა, ჩემო ბატონო და კიდე სხვა რაღაცეები, მაგრამ სპორტი არა და აი ეხლა, აი ეს მენტალობა თვალს და ხელშუა ტყდება. კიდე ვიძახი, იმიტომ რომ მაგალითს დიდი ძალა აქვს და აი ეთერის მაგალითმა მოიტანა ეს. როგორც წეღან თავში ნონას მაგალითი ვთქვით, მაგრამ ნუ ის სპორტი ცოტა სხვა არის და იქ ეხლა არასდროს არ ერიდებოდა ქართველი, მაინც ჭადრაკია და იქ ფიზიკური აქტივობაზე არ არის დამოკიდებული და ის გასაგებია სხვა ფენომენი. ისევ იმ თემას რო დავუბრუნდეთ, მწუხარებას, რომ რა შედეგები გვაქვს ეხლა საოცარი და რა შედეგები გვექნებოდა, რომ ეხლა ისევ 5 მილიონნახევრიანი ერი ვიყვეთ, ა? აი უზბეკეთი და ის ინფრასტრუქტურა რო არ დანგრეულიყო, ძალიან შეიძლება ითქვას და რო არ განადგურებულიყო და გაყიდულიყო, აი ესე უაზროდ. აი თქვენ იმას გავაგრძელებ პათოსს, უზბეკეთი გაორმაგდა აი ამ 30 წელიწადში, რაც კომუნისტური ის აღარ არის. ანუ იყო 10 მილიონი, გახდა 20 მილიონი. თუ 20 მილიონი იყო და 40 გახდა. აზერბაიჯანიც. აზერბაიჯანიც. ხო, აზერბაიჯანი მთლად არ გაორმაგებულა, მაგრამ უზბეკეთს აქვს, ესე იგი აი 100%-იანი მატება აქვს. და სპორტშიც იგივე წარმატება აქვს, ესე ხო. აი მსოფლიო ჩემპიონატზე გავიდნენ ფეხბურთში. ფეხბურთში კი ამერიკაში მიდიან უზბეკეთის ნაკრები. კრივში გავუხდათ წინა ოლიმპიადაზე 4 ოქროს მედალოსანი მსოფლიოს ჩემპიონი. კუბას ვერ უხდება მაგდენი და იმას კრივში და ჭიდაობაში ძალიან მოუმატეს ძიუდოშიც და ხო ეს არც უჭირდათ საერთოდ ჭიდაობა უყვართ ამ შუა აზიის ქვეყნებს და სხვათა შორის რახან უზბეკები ვახსენე, აი ეს თუ გიფიქრია თქვენ ბატონო ნუგზარ, ვიყავით 15 რესპუბლიკა ხო საბჭოთა კავშირში და ეხა მეც იქ დავიბადე, თქვენც იქ დაიბადეთ ხო ის კი არა? კარგად მახსოვს. ხო დავიბადეთ და გავიზარდე კიდევ სკოლა და რამის ინსტიტუტიც რამის იმ საბჭოთა კავშირში. დიდი ბიჭი ვიყავი რო დაინგრა, ყველა დეტალი მახსოვს. კი ბატონო და რატომ ვამბობ, სულ 70 წელი იარსება ამ ერთობამ ხო, ძალით შეკოწიწებულმა ერთობამ, მაგრამ ამ ერებს ყველაზე მეტი სიყვარული, აი უზბეკეთში ქართველები უყვართ, ყაზახეთში ქართველები უყვართ, პატივს ცემენ. აზერბაიჯანში ქართველები უყვართ, პატივს ცემენ. რა ვიცი, აი რომელი ისა რუსები პატივს ცემენ, უბრალო ხალხზე მაქვს ლაპარაკი, უკრაინა ისა სხვა ერზე რო კითხოთ, არც ერთი არ უყვართ, არც პატივს არ ცემენ. მადლობა ღმერთს, საოცარ რამეს ამბობ, თუ მნიშვნელოვანს ხო? ამას თუ იმითი ვამბობდე მე, ან ნიშნის მოგებით ვიძახი, მაგრამ თუ ტყუილს ვამბობდე, მე ჩემ დაკვირვებას ვიძახი, ჩემ იმას ვიძახი. ეს ვიღაცეების შექმნილიც არის რაღაც დონეზე, ანუ ვიღაცეები, აი, ანუ მაგალითები აქვთ დანახული ქართველებისგან. იგივე უზბეკებს ეხა მაგალითად, აი თბილისის დინამო მაგალითად, ეხა ახალგაზრდებმა არ იციან, მაგრამ ჭარმაგ იასაკის ხალხმა ის ტაშკენტის პახტაკორი რო ჩამოვარდა, მთელი გუნდი დაიღუპა. აბა, 2-1 მივეცით. 2-1 მივეცით და მივეცით ის წელი უკვე ფინიშისკენ მიდიოდა ჩემპიონატი და პირველ ადგილს ვიყოფთით კიევის დინამოსთან. ყველა ქულა გვჭირდებოდა, ყველა ქულა გვჭირდებოდა და მივეცით და მთელი სტადიონი ფეხზე იდგა და ტასს უკრავდა, იმიტომ რომ ყველა მიხვდა რომ ჩვენ მივეცით ეს თამაში. იმ რო ჩავიდნენ ეს ბიჭები პირდაპირ მოითხოვეს სასაფლაოზე გასულიყვნენ, არავის არ მოუთხოვია მანამდე. მანამდე ორი თამაში ქონდა. მეგობრებს უთხრათ რა, დაიღუპა გუნდი, აი ბატონი ხო, ავიაკატასტროფაში დაიღუპა მთლიანად მთელი გუნდი. ხო, 80-იან წლებში კარგი გუნდი ყავდათ და ნორმალური, ხო. ხო, და ნუ ეხა ახალი შეკოწიწებული გუნდი თუ დუბლები, ეხა იმის მოგებას არაფერი არ უნდოდა. მესამე თამაში ქონდათ თბილისის დინამოსთან, მანამდე ორი თამაში მინსკმა მოუგო 4-1, ერევანში იყვნენ 3-0 მოუგო. ჩავედით ჩვენ და 2-1 მივეცით, ჩემპიონები ვხდებოდით და აი ყველა ქულა იყო ჩვენთვის ის და უბრალოდ აი ქართველებმა ეს დიდსულოვნება გამოვამჟღავნეთ. რასაც არავინ არ იზამდა და ეს რატო ვიძახი, ესეთი პატარა მაგალითებით უყვარდებით იმ გენაცვალეთ. ცრემლი წამომივიდა ეხლა. პატივისცემას ვიმსახურებთ ჩვენ როგორც ერი. ხო და ამაზე დიდი მონაპოვარი არ ვიცი. და მე კაი ეხლა კარგად გამიგეთ, ნებისმიერს გაუგია ალბათ ეს მომენტი, რომ უამრავი შესაბამისად ადამიანი რუსეთში იყო თუ ნებისმიერ წერტილში საბჭოთა კავშირში იბრალებდა რომ ქართველი ვარო, კარგად გამიგეთ და ესეთი შთაბეჭდილებაც შეიქმნა, რომ ქართველებს უნდა დიდი ცხვირი ქონოდათ, გამიგეთ და ცოტა შავტუხები ყოფილიყვნენ და ვინც კარგად ერკვეოდა კი ხვდებოდა ქართველს, მაგრამ კარგად კი ნაკლებად ერკვეოდა. ხო, ნაკლებად ერკვეოდა, ეხა დიდი 200 მილიონიან ქვეყანაში ეხა და მართლა ესე ძალიან ბევრი იჩემებდა მოკლედ ქართველობას, კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, რა მინდა იცი გითხრათ, ეხლა იქ აი ისევ თქვენ რეპორტაჟებს დავუბრუნდები და თქვენს გადაცემებს და თქვენ სიტყვა პასუხს და მე ეხლა ვისთანაც მქონია საუბარი, შესაბამისად ორ ადამიანს ვიხსენებ. აი მადლიერები არიან თქვენი ბატონო თამაზ, რომ თან ესე კომპეტენტურად მიგყავთ ძიუდო და სხვა სახეობები ჭიდაობისა და თან ამასთანავე ხან ისტორიაზე საუბრობს ეს ბატონი, ხან ტრადიციებზე საუბრობს ეს, ხან ფოლკლორზე საუბრობს ეს ადამიანი, ხან კულტურაზე საუბრობს ეს ადამიანი და ისე შევსებულია მისი გადაცემები და მისი თხრობანი რა. მეტადრე ისეთ მომენტში, როცა მაგალითად ქართველები არ ჭიდაობენ და ცოტა მეორეხარისხოვანია საყურებლად შესაბამისად და აი ესე ძალიან შევსებულია ხოლმე და ჩვენთან რა ხდება ეხლა აი ამაზე უნდა ჩაგეკითხოთ შემდეგი კითხვა, ერთ-ერთი განვრცობა ამ თემისა. მინდა რომ ჩემს გადაცემაშიც გააჟღეროთ ეს თემა და ერთი პატარა თან ნამდვილი ამბავი და თან იუმორისტული პასაჟია შეიძლება ითქვას, რომ აი როგორც. როგორც სამსახურში რო ბიულეტენი არსებობს და ბიულეტენი განთავისუფლებს, რომ სამსახურში არ მიხვიდე, ეგრე არის ჩვენთან გორის რაიონში ძიუდო რა. ანუ თუ სამსახურში არ მიხვედი, უნდა თქვა რომ აი ძიუდო იყო, ვუყურებდი, ევროპის ჩემპიონატი იყო, ოლიმპიადა იყო და ანთავისუფლებს და საშვი ხო, საშვი, ანუ არ ხო და ხო ის სამსახურში ეტყვის რომ ხო კარგი, მაშინ შესაბამისად პატიობდა. ხო. ეს კიდე იცით რა გამახსენდა, იქ ზოგი ნახირში დადის, გამიგეთ ისტორიულად. მეც ყოფილვარ ნახირში, სამჯერ ოთხჯერ ბავშვობაში, აი მაინტერესებდა გავყვები. მაღალ მთებში კი 40 სული, 45 სული საქონელი წაგვიყვანია ორ მეშვიდე, მერვე, მეცხრე კლასელ ბიჭს. მთელი დღე და უკან ჩამოგვიყვანია და ხელაზე არა, მაგრამ ყოფილვარ. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ესეთი გამოთქმა არსებობს, რომ აი ნახირის რიგი ჯარიდან ტოვებსო რა, აი ჯარში წასვლა თუ გაგიწვიეს, ისე არ ეღალატება ნახირს, რომ მთელი სოფელია შენზე დამოკიდებული. და ძიუდო იმას ანალოგიურად ეხლა ძიუდო მაგალითად ატენში რა, სამსახურიდან ანთავისუფლებს ის სამი დღე, ოთხი დღე, მინი ბიულეტინს იძლევა. ნუ ბიულეტინია, ბიულეტინი შეიძლება გაყალბდეს და ძიუდოს ვერ გააყალბებ, იმიტომ რომ იქაც იციან სამსახურში, რომ აი ან მსოფლიო ჩემპიონატი იყო, ან ევროპა იყო. გამახსენდა კუჭკუჭის ხო, საოცარი რამეა, ხო, ბურთი დამუედანი და რა მინდა იცით გითხრათ? აი ეს ტრადიცია ქართული ჭიდაობის თანამდევი მუსიკა, შეიძლება ითქვას და გახელოვნებული სპორტი და შეიძლება ითქვას აი ორთაბრძოლად ქცეული ხელოვნება. იგივე თქვენ რო ეხლა ცეკვა ახსენეთ რა, ცეკვაც შეიძლება ითქვას გახელოვნებული სპორტია, მით უმეტეს თუ იქ აი ფარიკაობას თუ წარმოაჩენ და ძალიან ბევრ სახეობას და სხვათა შორის გავს რაღაც მოძრაობები ქართული ჭიდაობის, ეს ისიც მაქვს დანახული და სხვათა შორის მივედი პატარა ილიკოსთან, სუხიშვილთან და ვთხოვე რომ იქნება დადგა მეთქი, უყვართ სუხიშვილები დგამენ ახალ-ახალ ცეკვებს და იქნება დადგა მეთქი ქართული ჭიდაობა და კარგ რაღაცას მეუნებიო, ცოტა რთულიაო ეხლა მე ჭიდაობის ფასი კი ვიცი, მაგრამ შიგნიდან არ ვიცნობო და ნუ არც ხომ მითხრა არც არა, მაგრამ მოეწონა აზრი რა. იდეა დიდებული მიგიწოდებიათ. კი და აი მე ძალიან გამიხარდებოდა, მესიამოვნებოდა და მართლა გავს, მართლა აი რაღაცეები ჩაკვრები და ისინი აქვს რა ქართულ ჭიდაობას და იმას იდენტობას მე ვხედავ ხოლმე. უცებ იცით რა გამახსენდა და აი პარალელი მინდა გავავლო რა, მე სტუდენტურ მოძრაობაში ვიყავი, მაშინ ძალიან აქტიური იყო სტუდენტური კულტურული ცხოვრება და მაშინ აი სულხან-საბას სახელობის პედაგოგიური უნივერსიტეტი რო იყო, ძველი პუშკინი, იქ იყო ცეკვის მასწავლებელი დიდებული ბატონი, სამწუხაროდ სახელი და გვარი არ მახსოვს, რომელსაც ცეკვა ქონდა დადგმული ლელობურთის ნიადაგზე და სულ მთელი თან ცეკვა იყო თამანის ღონისძიება. გინდა გითხრათ ბატონო გზა და თქვენც გექნებათ დანახული დარწმუნებული ვარ ქართული ჭიდაობა ბევრჯერ გაქვთ ნაყურები. თუ კარგი დამკვრელები არიან, აი ახლა პროფესიონალი მოჭიდავე და ვისაც ქართული უჭიდავია, რასაც ის მიხვდება, რასაც ვიძახი. ქართული ჭიდაობა ხშირად ემსგავსება ცეკვას. კარგ მეზურნეებს შეუძლია მოჭიდავე ააცეკვოს. აი ახლა ბურთს გლავს, დედას ფიცავ. საოცრება გეფიცებით. აი დედას გეფიცებით ბურთს გლავს. ის საერთოდ კაი ქართული მუსიკას რო გავიგონებ, აი სააკაძეში როა რა. კარგად არის, მაია წნეთელშიც კარგად არის. აი ბურთს გლავს ხოლმე ეს და ასევე შეუძლია კარგ დამკვრელს, რომ მოჭიდავე აიყოლიოს და ხანდახან არის აი იმ სოფელში გაზრდილი ბიჭები, ამას ქალაქში გაზრდილი ვერ იზამს, იქ უნდა იყოს, იქ იმას ნაზიარები, აი აცეკვდებიან ხოლმე რა და ამაზე კარგი სანახავი არაფერი არ არის. ენერგიას აორმაგებს ალბათ. მეც აათმაგებს რა. ვა, საოცრება. ხო, უკვე ცოტა ესეთები, იმიტომ რომ ქართული ჭიდაობაც მაინც ხო, იმ მასშტაბით აღარ არის, რაც იყო, მაგრამ არის მინახია მე პირადად ეს არაერთხელ და აი კიდევ ვიძახი, თქვენ მსმენელში, მაყურებელში იქნება ისეთი ხალხი, ვიცი, რომ ვისაც ქართული ჭიდაობა კარგად შიგნიდან ესმის და რასაც მე ვიძახი, კარგად მიმიხვდება ამას. განსაკუთრებით მედოლეს შეუძლია, ისევე როგორც ცეკვაში შეუძლია მედოლეს, დოლს ხაზი აქვს თავისი ცეკვაში. მე არასდროს მიცეკვია, მაგრამ ხო ვუყურებ და ხო ვხედავ და მეც მიყვარს ხო ქართული ცეკვა და ეს ჩვენი მონაპოვარია. სუხიშვილებს დიდი მადლობა კიდე, რამდენი რაღაცა აქვთ ის ამას წინ უსმენდი ნინო რამიშვილს, ქალბატონ ნინოს, რომელიც ქართულად მთლად კარგადაც ვერ საუბრობდა. და კი როგორ ვერ საუბრობდა, მაგრამ ნუ უფრო რუსულად საუბრობდა. ქართულ ცეკვას არ უნდა შეეხოო რა, ისე კარგად იძახის, აი ხელი არ უნდა მოკიდოო რა, დანაშაულია ქართულ ცეკვასო, აი. ოდნავ მაინცო. შეიძლება რაღაც ცეკვებიო, ოდნავ რაღაცა შენი შემატო ისო. ქართულ ცეკვასო ხელი არ მოკიდოთო, გთხოვთო რა, ეხა მე ვერ გიბრძანებთო ეხა მარტო ეგ ხო არ ასწავლი და ცეკვას უამრავი სტუდია და უამრავი წარმატებული კიდე. მაგებმა შექმნეს პირველი კულტურა, მთელ კავკასიას მაგათ ასწავლეს ეხლა. ზოგმა შეიძლება ეხლა იცხინოს, კარგად გამიგეთ რა, ძალიან ბევრ ჩრდილოულ პატარ-პატარა ჩვენს მოძმე მეგობარ რესპუბლიკებს დაკარგავდნენ იმ ცეკვებს, აი ლეკური, ოსური, ის იმებს, რო არა სუხი შვილები რო არ ყოფილიყვნენ და ის რო არ აღედგინათ და რო არ იმას ექნათ, დაედგათ. ინსტრუმენტებიც ალბათ რა. ხო, ინსტრუმენტები არ ვიცი, აი ცეკვები ალბათ კი, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, მართლა თქვენ თქვით ერთ-ერთ გადაცემაში ეხლა გეცოდინებათ ბოლო ამბავია, რომ ქართული ხორბალი იცნო იუნესკომ და მსოფლიომ შესაბამისად, რომ აქ დაიბადა ხორბალი. მე ეხლა სანამ გადაცემას დავიწყებდით, ვახსენეთ, შანსს არ ვუშვებთ, როცა ერთმანეთს და შევეხმიანებით ხოლმე მე და ბატონი თამაზი, დიდი ნიკო კეცხოველი, რომელიც ამბობდა, რომ გამოვაცხადოთ კაკალი ქართულ ხედ, გამოვაცხადოთ და იღრიჭებოდა ამაზე ხალხი, კარგად გამიგეთ, რომ აი რატო ითვისებ, ეს ხო ბერძნულია, გრეჩესკი არ და ასე შემდეგ და ეხლა რო გადაიარა თრიალეთის ზეგანზე, სადაც ჩვენი პირველი საცხოვრისია, შეიძლება ითქვას 45 საუკუნის წინანდელი, ბაქო ჯეიჰანის ნავთობსადენმა და ბაქო-ყარსის რკინიგზამ პერმანენტულად გაიჭრა უამრავი სამარხი, უამრავი სოფელი, უამრავი საცხოვრისი ყორღანი და ამოვიდა 45 საუკუნის წინანდელი მასალა მერქანიც ძვირფასია. წენგოც ძვირფასია, ფოთოლიც ძვირფასია, უღელიც ძვირფასია, ნაჭუჭიც ძვირფასია, ნიგოზი ხო სასწაულია შეიძლება ითქვას და საოცრება და ეხლა გაიტრუნენ, კარგად გამიგეთ, მაგრამ კარგი ეხლა ამისი დაწყება და მიყვანა შეიძლება ითქვას ურთულესი იქნება და მანამდე გამოცხადდა არამატერიალურ ძეგლად, კულტურის განძად ქართული ჭიდაობა. კი ბატონო. ქართული ჭიდაობა და ბატონი თამაზი ერთხელ ძალიან საგულისხმოდ ლაპარაკობდა გადაცემაში, რომ მარტო ჩვენ ჭიდაობას და მგონი რომელიღაცას რამდენადმე შეიძლება ითქვას ნაწილობრივ ახლავს მუსიკას. აი ჭიდაობას იმას ახლავს სხვათა შორის ორთაბრძოლა, აა? კელტურს. კელტურს, ოღონდ მუსიკა მიმდინარეობისას არა აქვთ. აი რო შემოდიან მონაწილეები, მაშინ უკრავს ისა და აი მუსიკის თანხლებით შემოდიან და მერე რო ჭიდაობის როგორც გუდასტვირი ალბათ, ეგეთ რაღაცას უკრავს. კი, ეგეთი რაღაცა აქვს და რაღაცა ძალიან დიდი ის ჩასაბერი ინსტრუმენტი აქვთ ისა. კი. და სხვათა შორის ჭიდაობენ ნახერხზე. ხო. ქართული ჭიდაობა როგორც არის ისეც დგომშია მხოლოდ, თეხში ხელის მოკიდება არ არის და გამარჯვებულს ყოჩს ჩუქნიან. ხო და აი ძალიან გავს რაღაცით რა. ტრადიცია წესები ხო? ხო. ეს ვიძახი აი ბრეტონელ კელტებშია შემორჩენილი მარტო ეს კელტები ხო გამოყარეს და ცოტა ნაწილი ვალებიც და საფრანგეთის ბრეტონეთში ცხოვრობენ ეხლა ეგენი და იქ აქვთ ეს თავიანთი ეს ჭიდაობაც წამოღებული მოკლედ იქედან ამ კელტებს და ნაციონალური ჭიდაობა და ძალიან დიდ პატივს ცემენ რა ამ ჭიდაობას და ჩამოყვანილი გვყავდა ეგ ხალხი და ისინიც გაგიჟდნენ რომ როგორ გავს ეს ჩოხაც ჩვენაირი აცვიათ მსგავსი და რა ვიცი მე. წეღანაც ვახსენე, ჩვენი ერთადერთი ნათესავები არიან. ხო და აი პარალელიც და ეგ რა მაგის პასუხია და როგორც ჩვენთან არის შესაბამისად ეს მშენებლობის კულტურა, დოლმენები და მეგალითები და ციკლოპური ნაგებობები, ენით აუწერელი სილამაზისა და ენრაოდენობის მეგალითური ძეგლებია. დოლმენური ჯვრებიც აქვთ. ხო იმაში რა ქვია, აი ბრეტანი რო ახსენეთ, ეს არის სადაც ქალაქი ბრესტია და სადაც აი ჩრდილო-დასავლეთ საფრანგეთი. მანდაც ცხოვრობენ ჩვენი ნათესავები, კელტები. ასევე ეჭვგარეშეა ესპანეთში შესაბამისად იოანე მთაწმინდელი ამბობდა რომ ჩვენი ნათესავები არიან და ასევე აი ბრიტანეთის ანუ ინგლისის ჩრდილოეთით, სადაც არის შოტლანდია, იქ არის სოფელი ქარდუ, იქ არის ქარდუკი, იქ ისეთი სახელებია გორი, გრ, ძალიან ხშირად ხვდება და თვითონ შესაბამისად წეღანაც ვახსენე, მთელი კუნძული ირლანდია მათებურად. არის იბერია, კუნძული იბერია, წარმოგიდგენიათ და მე ეხლა ირლანდიელების შექმნილია ამერიკის შეერთებული შტატები. ო, საუბრ და ერთადერთი უძლეველი ქვეყანა არის და დაუპყრობელი ქვეყანა არის რომაელების მიერ. ვერ დაიპყრეს. არა და ირლანდია ვერ დაიპყრეს. არა და მთელი ნახევარკუნძული დაპყრობილი ქონდა. დანარჩენი და აი ზემოთ უკვე მთები დაანებეს, ვეღარ დაიპყრეს, შოტლანდიაც დაუპყრობელი იყო. აი ზემოთ ვეღარ მიყვნენ. ხო, ვეღარ რომაელებმა ვეღარ მიყვნენ და მე ეხლა აი წეღან კი არა, გუშინ მქონდა ამ თემაზე საუბარი და წეღან კიდე იდეოლოგიაზე მქონდა საუბარი, კარგად გამიგეთ. ვპოულობ ეხლა ვათვალიერებ ჩემი ისტორიული ინტერესებიდან, რომ ვპოულობ მონღოლურ, სპარსულ და აი პაკისტანურ საიტებზე წარმოგიდგენთ, რომ მონღოლეთის იმპერიის გავრცობის რუკებს. და მათ აქვთ დატანილი და მათ აქვთ ისეთი რუკები შექმნილი, სადაც ჩანს, რომ წარმოიდგინეთ 1200-იან წლებში, 1300-იან წლებში დაუპყრობელი, ანუ ვერ აღებული არის საქართველო. წარმოგიდგენიათ? დასავლეთი და მონღოლებმა ვერ აიღეს, კარგად გამიგეთ. ზუსტად გეტყვით ეხლა. ვერ აიღეს აღმოსავლეთის მთა, წეღან რო ვახსენეთ შესაბამისად ფარიკაობა და საოცარი ნიჭი. და ვერ აიღეს მთელი დასავლეთ საქართველო და მეტადრე დასავლეთ საქართველოს მთა. ეხლა წარმოიდგინეთ, ობიექტურად შეხედეთ, რამდენ მონღოლს დაადუღებდა, ისე რომ ის მონღოლი ვერ მიხვდებოდა, ვინ მოკლა, საიდან მოკლეს და რა იარაღით მოკლეს. 15 ხევსური არხოტში და მუცოში, ხო წარმოგიდგენიათ რას იზავდნენ? გინდათ ერთ კაი ისტორიას მოყვე. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მინდა. და იმას გადავამატებ, კარგად გამიგეთ, რომ არავინ არ ხატავს ამ ეპოქის საქართველოს რუკა, რომ მონღოლების მიერ დაუპყრობელია. საქართველოში არსად არ მინახავს. ცოტა გამოცოცხლით ისტორიკოსები ძალიან აქვთ რა, იდეოლოგიაა თქვენი საქმე პირველ რიგში და მერე კვლევები რა, ისეთი სფეროა ისტორია. რადგან სიტყვა მოიტანა, წავაწყდი ამ ცნობას 50-იანი წლების ლელოში წერს, გვარი დამავიწყდა სამწუხაროდ. ესეთ რაღაცას რა, ვმუშაობდი აი ამ იუნესკოში ქართული ჭიდაობის მუშაჯგუფში ვიყავი და ამიტომ ვიჯექი ხოლმე ბიბლიოთეკაში ეროვნულში და აი ძველ ლელოებს და იმეებს ვეძებდი და მასალებს მოკლედ და ესე იგი 1245 წელს, ან 6 წელს, ერთ წელს მეპატიება, იმხელა პერიოდი ვთქვი. მონღოლთა დიდი კრება იყო, სადაც ესე იგი ტახტზე ადიოდა გუიუქი, უნდა აეყვანათ ტახტზე. გუიუქი იყო შვილთა შვილი, მიყავდათ ყველაზე გამორჩენილი ჭადის სახელი რო დაგავიწყდება ეხლა მონღოლებს დამპყრობელი. ჩინგის-ხანი და ტამერლანი, თემურლენგი და რა. თემურლენგი შვილთა შვილი იყო ეს გუიუქი. და მიწვეული იყო ესა რა ქვია, რომის პაპი, რომის პაპის ელჩობა, ასე ვთქვათ, და რომის პაპის ელჩი და მასთან მხლები ბერი, ფრანცისკელი ბერი წერს ამას. და აი ამ მასალას ვაწყდებით. წერს აი ამ ყველაფრის, ნუ ძალიან დიდი ის იყო, მოკლედ, დიდი პომპეზური ღონისძიება, ყველა მიწვეული ყავდა და მათ შორის დავით ნარინის და დავით ულუც. ხო, ორად ქონდათ ეს სპეციალურად გაკეთებული. თუმცა დავით ნარინს და დავით ულუს ეს ისტორიკოსი იოანო პლანო კარპინი იყო, ეს სახელი და გვარიც მახსოვს, ეს ელჩი ეს ელჩი იმისი, რომის პაპის ელჩი. ხო. ხო და ფრანცისკელ ბერს კიდე ასცელი ერქვა, ეს სახელიც მახსოვს და ისინი წერენ ამას, რომ ამ უამრავ სანახაობაში, ნუ იქ რაღაცა გასართობი სანახაობები ძირითადად და რა ათასი რაღაცა ჭიდაობაც ეხლა მონღოლებს უყვართ ჭიდაობა და ჭიდაობაც იყო წრე შეკრული და აი სხვადასხვა ამ ელჩობის ხალხი, აბა შემოდით, იჭიდავებენ და მონღოლებმა მოკლედ გადაუარესო რა ყველასო რა. ამ დალეწესო და. ესენი ყვებიან ეხლა ჭიდაობის დიდი პროფესიონალები კი არა, რასაც ნახულობენ იწერს რა, ეხლა უყვართ და წერა და რამდენი რამე გვაქვს ჩვენც ამ მისიონერების და იმის შემონახული, რომ ჩვენ დაკარგული გვექნებოდა და კიდე კაი. დიდგორის ომის დროს რამდენიმე აი იმ ჯვაროსნები რო ჩამოვიდნენ, ხუთი თუ ექვსი მწერალი იყო იქა და არა მეომარი. კი ბატონო, იგივე სააკაძეს პორტრეტი ვისა აქვს დახატული, ქართველის ხო არა აქვს დახატული და რამდენი რამე ესეთი, რომ იმათ რო არ ეგ დაეწერათ, ჩვენ დაკარგული გვქონდა. ესენი წერენ. გამოვიდაო ორი ქართველიო, ალბათ ერთი, ეს იმათ არ უწერიათ, ეს ჩემ იმას ვიძახი. ალბათ ერთი ამ დავით ულუს იმიდან და მეორე დავით ნარინის ამალიდან. ეხლა იქ ამალაში ხო დაცვა, ეხლა დღევანდელი დაცვა რასაც ქვია, ეხლა მეფეს ეხლა აი ნარჩევი ბიჭები ეყოლებოდა და ქართულის მოჭიდავეები, ამასაც ვიტყვი. ფარგალიტი ქვია მაგას, საჭიროების შემთხვევაში მუშტის მომქნევი, ხო? ხო, ქართულის მოჭიდავეები, იმიტომ ჩვენი საბრძოლო ხელოვნება ეს იყო და ესე იგი ჭიდაობა ჩვენში ეხლა ხო იმ თავიდან, ესე იგი უხსოვარი დროიდან არის და ეს ფრანცისკელი ბერი წერს და ეს რომის პაპის ელჩი, რომ ესე იგი ისეთ დღეში ჩააგდესო ეს მონღოლებიო, ვინცო მანამდე გადაუარა ყველასო, რომ აი სახტად დავრჩითო. ესო განა რაღაცა უხეში ძალითო, აი სპორტი მაშინ სიტყვა არ არსებობდა, აი სუფთა პროფესიონალურად რა, ოღონდ თავისი სიტყვებით, აი ილეთებით და აი ულამაზესათო და ესე იგიო ესენიო ისე იყვნენო გასულებიო თავის თავზეო გამწარდენო მონღოლებიო და მერე უკვე დამარცხებულებმა ყველა დაამარცხესო რა, აი ვინ გამორჩეული მონღოლები მერე ვიღა არ გამოიყვანეს და ყველა ამ ორმა ქართველმა რა და გამოიყვანესო წრეშიო და ხელებიო გადაამტვრიესო ორივესო რა, ხო, ნუ გათავხედებულები ეხა ისა რა. ნუ ძალა აღმარცხნავს. ხო, მაგრამ ნუ ეს რო შემხვდა ძალიან მესიამოვნა ეხა ეს კი შემეცოდნენ ეს. როდინდელი ეპოქაა, როდინდელი ეპოქაა. აი ხაზგასასმელია რომ ალბათ დასაბამიდან მოვიფიქრეთ ეს სახეობა და ეს იმიტომ რომ მოდი და ეჭიდავე ზოგი ისეთი გოლიათ კარგად გამიგეთ ეხლა აი მონღოლები რო ვახსენე რა. საოცარი სპორტული ადამიანები იყვნენ, ცხენზე ცხოვრობდნენ, ხან ისე გადიოდა ორი დღე, სამი დღე, მომიტევეთ ეხლა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ვამბობ, ორი დღე, სამი დღე, რომ ცხენიდან არ ჩამოდიოდნენ, წარმოგიდგენიათ? ცხენიდან არ ჩამოდიოდნენ და ცხენზე ჭამდნენ, ცხენზე სვამდნენ, ცხენიდან ისვრიან. ძალიან მაგრად ისვროდნენ. ცხენიდან ისვრიან მშვილდისარდს, ცხენიდან ისვრიან შუბს. ეს ინერციაც ეხმარება, წარმოგიდგენიათ, ცხენით რომ მიდის და შუბს ისვრიან, საოცარი მოდგმა იყო და მაგათ წინაშე სწორედ ესეთი რაღაცა ხრიდოლიც, ხო? ხრიდოლიც, აი ალბათ ხო, ხრიდოლი თავის თავში ქართულ ჭიდაობასაც შეიცავს, ქართული მუშტიკრივია ხრიდოლში ოთხი სახეობაა, ხუთი გაერთიანებული ხრიდოლში, ერთი ქართული ჭიდაობაა, ერთი ქართული მუშტიკრივია და სამი კიდე აი ესეთი საბრძოლო ხელოვნება. აი ამ ხელოვნებამ გადაგვარჩინა უეჭველი ესეთი დიდი დამპყრობლებისაგან და მთამ. აუცილებლად მთამ. ქართული მთამ, ქართული მთამ. მთამ გვიშველა ბატონო ისა, იმიტომ რომ იმ მთაში ვეღარ მოგვყვებოდა მტერი. აბა. აი ხა ჩემი სოფელიც მაგალითად ხო მაღალზე იყო. ეხა ჩამოიწია იყო საშუალება ზემო ხანდაკი აი თეძმის ხეობა. ჩამოიწია ბარში ხო თორე იმიტომ რომ ესე იყო ყველა ხო რომ გარბოდა მთაში და იქ მტერი ვეღარ მისდევდა და ვერ მიყვებოდა და თეძამის ხეობა. თეძამის ხეობა. მე ყველა მინდა დაგპატიჟოთ, დიდი სიხარულით დაგვხვდებით თუ ისტორიული ჯგუფი ჩამოხვალთ მით უმეტეს, თუ დოკუმენტალისტები ჩამოხვალთ მით უმეტეს და მე თქვენ გაჩვენებთ თეძამის ხეობაში და ტანას სათავეში და თეძამის სათავეში ჩვენი წინაპრების მიერ აშენებული აი ამ მაგიდის სტოლი ქვებით 4 მეტრზე, 5 მეტრზე როა დადებული გრანდიოზული ლოდები და ეს იყო ჩვენი გადარჩენის საშუალება და თან იქიდან მოდიოდა საოცარი კარგად გამიგეთ ეხლა მე ჩემი კუთხის პატრიოტი ვარ, მაგრამ ნებისმიერს დავუსაბუთებ, რომ იქ მოდის საუკეთესო თაფლი, იქ მოდის საუკეთესო ხორბალი, იქ მოდის საუკეთესო რძის ნაწარმი, იქ მოდის საუკეთესო ბალახი, შესაბამისად ბალახი ხო საკვებია ცხოველთათვის. ჩემი ძირი ზუსტად მანდიდან არის. აი მანდ დავიბადე ჩემი გვარი და სხვათა შორის სხვა სოფელში არც არის. მანდ დავიბადე და ეგ ადგილი რასაც თქვენ იძახით, მეც მოვლილი მაქვს და თქვენც დადიხართ, ეხლა ფუტკარი ყავთ და ის იყო ხო, კარიბჭე იყო საქართველოს ბაღვაშების ის იყო და ფაქტიურად საბაჟო იყო და მაქედან მოდიოდა ის. გენაცვალეთ, ეხლა ბაღვაში რო ახსენეთ, აი ყოველთვის ცრემლი მომდის იმის წილ, რომ მეუფე ანანიას, ჩემი მასწავლებლის თვალზე ვნახე ცრემლი, ბაღვაშებზე რო მეუფე ანანია არის მანგლისელი და თეთრი წყაროელი მიტროპოლიტი. და იქ რო დავდივართ ხოლმე. უგანათლებულესი კაცი. მივესალმები დიდი პატივით და ყველაფერს საუკეთესოს ვუსურვებ და იქ რო დავდივართ ხოლმე და ძეგლებს რო ვნახულობთ რა. სიტყვაზე კი არ ამბობს ხოლმე. არა მე ზუსტად ამბობს, ალბათ რაღაცა წყაროებიდან გამომდინარე, 1000 ეკლესია ააშენესო ბაღვაშებმაო. 1000 ეკლესია და ციხესიმაგრე. და ისე განიცდის მისგან, აი ამ გვარისაგან მეფის წინააღმდეგ წასვლას. ისე განიცდის, მეტი რო არ შეიძლება, კარგად გამიგეთ და აი დღემდე წარმოგიდგენიათ ისე განიცდის, რომ ეს რატო ჩაიდინეს, ნეტა ეს არ ჩაედინათ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სამარცხვინო ომი შედგა სასირეთის ჭალაში. სასირეთის ჭალაში, ანუ აი აქ აი მაზნიაშვილის სოფელია სასირეთი. ჯადოსნური სოფელი, საოცარი სოფელი, ისტორიული. მეფეების ის იყო დასასვენებელი სოფელი სასირეთი. სასირი ხო ფრინველია და ძალიან ბევრი უამრავი აი უნიკალური ფრინველი იყო და იმიტომ დაერქვა სასირეთი. განსაკუთრებით ნამგალა ჩიტები, რაზედაც უილიამ შექსპირი ამბობს, რომ სადაც ნამგალა ჩიტები სახლობენო, იქო იდეალური გარემოაო, ჯანმრთელი გარემოაო, მადლიანი გარემოა, ნაყოფიერი გარემოაო. თქვენ ალბათ გეცოდინებათ, რომ ჩემპიონია ჩიტებში მრავალმხრივ ნამგალა. მას შეუძლია, რომ კვირები იყვეს ცაში და არ დაჯდეს მიწაზე, წარმოგიდგენიათ. ხო, ჰაერში ძინავ და საოცრად ფლობენ. ნიავსაც კი შესაბამისად საოცარი რამეა და მე ეხლა აი შესაბამისად თქვენ რო დაგპატიჟეთ, კიდე ერთხელ გეუბნებით ძალაშია ესა. ძალაშია და ეხლა ჩემ ატენელებს მინდა ესეთი რაღაცა ვუთხრა რა. აი ეხლა რო ახალი კლუბი შეიქმნა ჭიდაობისა სოფელ ატენში, იმათ მინდა ვუთხრა, რომ აი ამ ბატონს მე კი არა თქვენ სთხოვეთ, რომ რომელიმე გამოჩენილი მომქმედი ძიუდოისტი ჩამოიყვანოს სოფელ ატენში, დავხვდეთ როგორ ჩვენ გვეკადრება, თაფლი ჩემი იყვეს, ღვინო აჩიკო შავდათუაშვილის აიყვეს, რო ამბობს რომ ბეჭდაუდებელი პაპას შვილი შვილი ვარო. ხორაგი მაგალითისათვის არ დავასახელებ ერთი ორი ადამიანის აიყვეს და შესაბამისად დავხვდეთ. მათ ჩვენ მოგვიწყონ მასტერ-კლასი ჭიდაობისა და ჩვენ ბავშვებთან ერთად სურათი გადაიღონ, ასწავლონ ილეთები და გავუშალოთ დიდებული სუფრა, ვისაუბროთ პოეზიაზე, ისტორიაზე, ატენის ხეობაზე, ჭიდაობაზე, სპორტზე და რომელიმე ვისაც თქვენ ინებებთ, იქნებ მოიწვიოთ ჩვენთან სოფელში და გავაკეთოთ ესეთი ღონისძიება. მთელი მსოფლიო, მთელი ცხოვრება ემახსოვრებათ მეშვიდე, მეექვსე, მეხუთე, მეოთხე კლასელ ბავშვებს, რომ ეს ადამიანი იყო ჩამოსული. როგორც ჩვენ გვახსოვს რაღაცეები ბავშვობის რო არ გავიწრება და არ იცლება. მაგაზე ვდგავარ, ჩვენთან სკოლაში იყო მოსული დავით ყიფიანი 1983 წელს, წარმოიდგინეთ, ჩემ სკოლაში, პირადად ჩემი სკოლა ქონდა დამთავრებული და მოვიდა ლექსები ვუთხარით, ფოტოები გადავიღეთ. ეს იყო ლეგენდარული ადამიანი. პიროვნებაც ლეგენდარული. განათლებული ძალიან, ძალიან დიდი ხანი გაატარა ჩვენთან ერთად, 4-5 საათი გრძელდებოდა ეს ღონისძიება. სკოლის კლუბში. 5 მილიონიან საქართველოში ალბათ 1000-მა კაცმა იცოდა ინგლისური და ერთ-ერთი დათო იყო. ახლა ნუ რა ინგლისური, რუსული, ქართული ერთნაირად, ხო, რუსულზე ხო საუბარი ზედმეტია. არაფერში არ გჭირდებოდა ეხლა ეს ინგლისური, მაგრამ ნუ ბავშვობიდანვე, სკოლიდანვე ისეთ გარემოში იყო, ცხადია და იქ საერთაშორისო თამაშებზე ეს იყო ხოლმე შესაბამისად. ეს იყო, კი ბატონო. კაპიტანი არ იყო, მაგრამ ეს ესაუბრებოდა მსაჯებს, ეს ესაუბრებოდა მეორე მხარეს და ასე შემდეგ. რაც უმნიშვნელოვანესია, ენის ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია სპორტსმენისათვის. როგორ არის ჩვენში ნათქვამი, რამდენი ენაც იცი, იმდენი კაცი ხარ, ხო? ეხლა რა გამახსენდა, იცი, ძალიან მაგარი მომენტი რა მივესალმები აქედან შორეული ნაცნობობა მაქვს ბატონ შოთა არველაძესთან და ინგლისშიც ხო თამაშობ, ისა აიაქსშიც ხო თამაშობ, ნუ სადაღარ თამაშობდა და და შოტლანდიაში თამაშობდა. შოტლანდიაში თამაშობდა და უამრავგან შესაბამისად და ერთხელ მიყვანილი დაპატიჟებული ყავდათ ეს ადამიანი თურქეთის ტელევიზიაში. კი. და თურქეთის ტელევიზიაში რაღაცას ეკითხება ის ადამიანი და იქვე ერთი ორი ადამიანიც დგას და მე ვფიქრობ, რომ ისინი თარჯიმნები არიან და ეს ალბათ ან ინგლისურად უპასუხებს, ან ქართულად უპასუხებს და შესაბამისად უცებ ისეთი თურქული ისეთი თურქულით დაიწყო საუბარი, გამოოგნებელი, აი შევუჩე რომ. ნებისმიერ დილეტანტეც კი მიხვდებოდა, რომ ძალიან მცოდნეა, თავისუფლად საუბრობდა, ისე აუხსნა დეტალები, აუხსნა. იხუმრა იქ, აცინა ხალხი. წარმოიდგინე რა, ნიჭი რას ნიშნავს არა, ძალიან მრავალმხრივი ნიჭი. რა თქმა უნდა. და ისევ განვიცდი. კარგები არიან ეგ ძმები, კაი იუმორი აქვთ, კაი ქალაქელი ბიჭები არიან და მე სულ უსმენ. კი, ძალიან დაეხმარნენ ქართულ ფეხბურთს, ხო? დიდებული სკოლა გახსნეს შესაბამისად. კი. ძალიან ბევრი ეხლა ნახეთ, ერთ სამწუხარო ამბავსაც გეტყვით დღევანდელი ეპოქისა და ტიპიური მაგალითს რა, რომ აი ჩემს მეზობელთან სოფელ ატენში მივედი, ჩემ ტოლთან, ჩემს წორთან, ბავშვობის მეგობართან შეიძლება ითქვას, რაღაცაზე ან შესაკითხად ან გამოსართმევად, აი შარშანდელ ამბავს ხვები, ახალი წლები იყო და დავიძახე ამ ადამიანის სახელი ერთხელ ორჯერ არ გამაგონა არავინ. კარგად გამიგე და უცებ იქით მეორე მხარეს აქვს მარანი და გამოყო ვიღაცამ თავი და ნუგო ბიძი აქეთ მობრძანდი ერთი წუთიო და შევედი ეხლა მარანში შესვლა დასათვალიერებლათაც და ღონისძიებისთვისაც ყოველთვის ძალიან მიყვარს შესაბამისად, მით უმეტეს ატენურ მარანში. და დავინახე 6, 7, მე-9, მე-10 კლასელი ზის ბატონო თამაზს გაუშლია სუფრა დღეს ვის უჭირს პური და საჭმელი მით უმეტეს სოფელში. დაუდგავთ ამ 7-8 ბავშვს 20 ლიტრიანი ღვინო და სვავენ. მე-9 კლასელები, მე-10 კლასელები. ცხადია ეხლა მთხოვეს და შესაბამისად იქ სადღერძე ვთქვი, ცხადია, მაგრამ გული გადავუშალე და კარგად გამიგეთ. ამ ბავშვებს, აი პირდაპირ ვიტყვი, ვისაც გინდა იმას ეწყინოს, ეხლა მე წეღან ჩამოვთვალე გულანთებული ადამიანები, ვინც ეხლა აღორძინებას ცდილობს ატენში სპორტისა, მაგრამ რო ყოფილიყო სახელს და გვარს არ დავასახელებ რა, 4-5 მდიდარი ადამიანი რო ჩამოვიდა ჩვენ სოფელში, ხვდებით ყველანი, ვიზედაც ვამბობ. ზოგს რო მაგალითისათვის ქართული ხალხური წრე გაეკეთებინა, ზოგს რო სპორტის წრე გაეკეთებინა, ზოგს რო რაღაც მაგალითისათვის სასწავლო ჯგუფები შეექმნა. აქამდე არ მივიდოდით და მე-9 და მე-10 კლასელი ბავშვები მთვრალები არ ივლიდნენ სოფლის შარაგზაზე და იქნებ რაღაცა მოიფიქროთ რა. იქნებ რაღაცა მოიფიქროთ, რომ შექმნათ. ეხლა ბავშვი ამას იმიტომ აკეთებს, რომ სხვა არანაირი გასართობი არა აქვს რა. სხვა არანაირი გასართობი არა აქვს. ან კომპიუტერთან შეხედან და ფეხბურთს იქ თამაშობენ, ან შესაბამისად, აი ესე სვავენ ღვინოს. 15 წლის ბავშვები. იცით ამას მერე რა მოსდევს რა, ჯერ ღვინოა, მერე ღმერთმან უქნას შესაბამისად რეები მიდის და ჩვენ ბავშვობაში ფეხბურთის მოედანზე სოფელში ბალახს რა უნდოდა, ხრიოკზე ვთამაშობდით და ბალახი არ იყო და აი ესე გატყევებულია, წარმოიდგინეთ საქონელი რო შეუშვა დანაყრდება ისეთი ბალახია ამოსული სოფლის მთავარ მოედანზე და გვაქვს ესეთი საშუალება საბჭოთა კავშირი ზოგი რო ემდურება, ზოგი რო არ ემდურება, ზოგი ასე შემდეგ, ზოგი ფაქტად რჩება, რომ ყველა სოფელს აქვს დიდებული სპორტდარბაზი. ან აღსაღდგენი სპორტდარბაზი ყველა სოფელს აქვს დიდებული მოედანი, სკოლაზე მაქვს საუბარი. ძალიან გთხოვთ, უმორჩილესად გთხოვთ, რომ ეს სფერო ააღორძინეთ რა. კომუნისტებს რაც ქონდათ სპორტი იყო მასობრივი და უფასო. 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 მე დავდიოდი, იყო ესეთი საოცარი, მინდა იმათაც მივესალმო ეხლა, კარგად გამიგეთ, ჩვენ უახლესი ისტორიის პატარა ამბებს ვყვებით ეხლა და იყო ესეთი ჯადოსნური სკოლა, აი ჯადოსნურს იმიტომ ვეძახი, რომ აი საოცრებები შემილია. მოვყვე ფშმ, ესე ფშმ, ესე ერქვა ფუტბოლნაია შკოლა მოლოდიოჟი. მისი ხელმძღვანელი იყო ლეგენდარული ადამიანი, საბჭოთა კავშირის დამსახურებული მწვრთნელი ბატონი ვლადიმერ ვოვა ელოშვილი. და იქ დავდიოდი ფეხბურთზე, წარმოიდგინეთ და მე-6 კლასიდან სანამ სკოლას დავამთავრებდი რა, მე არ მიყიდია არც ერთხელ, ანუ ჩემ მშობლებს არ უყიდიათ ბუცები, სპორტული პიჟამო, გამაშები, ასე შემდეგ, ინვენტარი, ეხლა ბურთები ქონდათ იქ ძალიან ბევრი და სადაღარ დავყავდით. შეკრებებზეც სადაღარ დავყავდით, ფულს სახელმწიფო ფულით მივდიოდით იმ შეკრებებზე თუ იყო შეკრებები. ბაბროვის ტასი მაქვს ნათამაშები, წარმოგიდგენიათ CSKA-ს დიდი მანეჟი ქონდა, ძალიან დიდი მანეჟი. სრული ფეხბურთის სტადიონი რო ეტევა, წარმოიდგინეთ, რა რო შევედი გული ამიჩქარდა რომ დავინახე ეს მოედანი და იქ მაგ მე-9 კლასელი ბავშვი წამიყვანეს, ეს იყო უფასო კვება, მოვლა. სხვათა შორის, როგორც კი ჩავედით თვითმფრინავიდან ყველა ბავშვი გაგვსინჯეს, მოგვისმინეს, გაგვიზომეს ტემპერატურა, მოგვიარეს, გვაჭამეს, გვასვეს. მართალია იქ მერე ფინალში და ნახევარფინალში დაგვჩაგრეს. წაგაგებინოთ. დავჭაგრეს და მესამე ადგილზე გავედით რა, აი ისეთი ის იყო, რომ გაგახსენებთ. რა შესაბამისად დაგვჭაგრეს, არაობიექტურად მოგვექცეს. მაგ დარბაზზე ერთი გახსენება მაქვს, თუ თქვენ იცნებათ ბატონო ნუგზარ, ყიფიანის ინტერვიუს უყურებ და ჩვენ ეხლა გულშემატკივრები რო ვიყავით მაგ დინამოსი, ხო, ნუ წარმოიდგინეთ რა ბედნიერები ვიყავით, რომ რა დინამო გვყავდა, ნუ აი ახალგაზრდებს რო გავაგებინო, ეხლა მაყურებლებში ახალგაზრდებიც ხო იქნება, რომ დღეს რო აი თქვათ ლივერპულში რო ცხოვრობდე ან მადრიდში რო ცხოვრობდე და იმ შენი ქალაქის გუნდის გულშემატკივარი რო ხარ, აი და არაფერს არ ვაჭარბებ, აი ესეთი გუნდი გვყავდა საკუთარ ქვეყანაში და ქალაქში. ხო და ყველა თამაშს იგებდნენ თან თბილისში აი თბილისში 90%. 95 შეიძლება კიდეც და აი მართლა ეხლა ამას წინ დიდი ხიზანიშვილის ინტერვიუს უსმენდი და ყველა გუნდის ინტერესი იყო რომ განა რომ თბილისში რო ჩავალ არ წავაგო, დიდი ანგარიშით არ წავაგო. აი ეს ადარდებდა ყველას. ხო და თქვენ რო ბაბროვის თასი ახსენეთ და ეგ მანეჟი რო ახსენეთ, მან ზამთარში ეხლა სტაჟიან გულშემატკივარს ახსოვს, ჩვეულებრივ საკავშირო ჩემპიონატის ტურები იმართებოდა და ეს ტურები აწყობდა ხოლმე რუსულ გუნდებს, იმიტომ რომ ჩვენ დინამოს და აი ვთქვათ ნეფჩის, არარატს და ისეთ თბილი ქვეყნების გუნდებს არ გამოსდიოდათ იქ თამაში. ხელოვნური ის იყო, ხალიჩაზე იყო თამაში. და რო ყოფილიყო მინდორზე უფრო წააგებდნენ დინამო თბილისთან, ვიდრე იქ უფრო კარგი ისინი იყვნენ. სპარტაკი იქ ვარჯიშობდა, ცსკა იქ ვარჯიშობდა, მაგათი ორი მანეჟი ჰქონდათ მოსკოვს. ყიფიანს იუმორიც ქონდა, წეღან დათოზე ხო ვისაუბრეთ და ისე რა, როცა ეგ გქონდაო მანეჟში თამაშებიო, ბებია ჩემი მეკითხებოდაო, ბებო, როდის გაქვთო თამაშები ლოდშიო? ხო, ლოდშს ეძახდაო მაგ. ხო, ეს გრანდიოზული დარბაზი იყო და რადგან ესეთი მომენტი მოვყევით, ეხლა წარმოიდგინეთ, საბჭოთა კავშირი იყო და ხან 4 და ხან 5 მოსკოვური გუნდი იყო ჩემპიონატში და ერთი ქართული გუნდი იყო. მოგეხსენება და როგორი იყო ჭიდაობა მოსკოვის ტორპედოსთან. ეს იყო გრანდიოზული ქარხნის გუნდი. ლოკომოტივი, მოსკოვის ლოკომოტივი, ეს იყო რკინიგზა მთელი საბჭოთა კავშირის. ცსკა, ეს იყო შესაბამისად ჯარი მთელი ეს დინამო, პოლიცია, დინამო მილიცია იყო და სპარტაკი კიდე პროფკავშირები წარმოგიდგენია და იქ კიდე ყავდათ იქ მეორე ლიგაში კიდე ორი-სამი გუნდი ყავდათ. იქ ზენიტი ყავდათ, ის ყავდათ, ის ყავდათ. და ეს გრანდიოზულთან მოდი და ითამაშოს ერთი პატარა მე-15, აი ამ 15-თაგანი რესპუბლიკის ერთმა გუნდმა, რომელსაც ესეთი მანქანა ეტაკება. ის რო ჩვენი გუნდი ორჯერ გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ეს იგივეა რომ აი დღევანდელ დღეს რომ მაგალითისათვის ევროპაში ობიექტურ გარემოში რომ სამ წელიწადში რომ ერთხელ ან ორჯერ ჩემპიონია ხან ბარცელონა ხან რეალი. ეს იგივეა რომ აი მაგალითისათვის ხო, ჩემპიონთა თასი რომ მოიგო რა, სულ გრანდიოზული შედეგი იყო და იცით კიდე საინტერესო რამ ეს რას ვიტყვით, რომ თბილისის დინამო არის მოსკოვის დინამოსთან ერთადერთი გუნდი, რომელიც არ გავარდნილა უმაღლესი ლიგიდან. სპარტაკიც კი გავარდა, წარმოგიდგენიათ და დინამო თბილისი არ გავარდნილა და პირველ ადგილზეა საბჭოთა კავშირში, მეორე და მესამე ადგილზე გასული მედლებით. წარმოგიდგენიათ რა, აი მათ ხრი, ანუ ყოველთვის ხან მეორეზე გავდიოდით, ხან მესამეზე. ხო, და სულ ორი გუნდი იყო მთელ საბჭოთა კავშირში, ვისაც ჰქონდა ეს საერთაშორისო თასი მოგებული, ანუ ჩვენ გვქონდა თასების თასი, აი დღეს რო UEFA-ს თასია და მეორე ჩემპიონთა თასია, ხო, ლიგა და კიევის დინამოს ქონდა და ჩვენ. კიევის დინამოს და ჩვენ და ეხლა მოგეხსენებათ ჩვენ საოცარი შედეგი კიდე ის გვქონდა, რომ სოფლის გუნდი გადავიყვანეთ უმაღლეს ლიგაში და ეხლა რო ჩამოდიოდნენ ახსენა ბატონმა თამაზმა, ჩამოდის გუნდი იქ ზოგს სპორტული თვალსაზრისი აქვს და ზოგს კიდე სხვა თვალსაზრისი აქვს, რომ საქართველოში მოდის წელიწადში ერთხელ და ხო უნდა ნადიმი, რაღაცა სუფრა, ადამიანებთან შეხვედრა, ღონისძიება, ბაზარი, რესტორანი ნახოს, ხო? ცხადია, ზოგი მოდიოდა და ერთი დღით რჩებოდა. ხან ორი დღით რჩებოდა ხოლმე რომელიღაცა გუნდი და გადავიდა უმაღლეს ლიგაში ლანჩხუთის გურია. და უცბათევად ავაშენეთ სტადიონი, ხო გახსოვთ? სულ 10,000 მაცხოვრებელი ყავს ლანჩხუთს და წარმოიდგინეთ უმაღლეს ლიგაში გუნდი. ხო და წარმოიდგინეთ რომ აშენდა გრანდიოზული მოედანი და რო ჩამოდიოდა ეს მოსკოვის სპარტაკი, დინამო კიევი, მოსკოვის დინამო, ნუ გრანდიოზული გუნდები, რესპუბლიკის დედაქალაქების გუნდები და ასე შემდეგ. რო ჩამოვიდოდნენ, დამთავრდებოდა თამაში, გამოვიდოდნენ სტადიონიდან და გაიხედებოდნენ, გძე გორად კითხულობდნენ. ტაქსისტებს ეკითხებოდნენ, რომ სად არის ქალაქი, ან რესტორანი, ასე შემდეგ. ამ ლანჩხუთის გუნდს მფარველობდა ედუარდ შევარდნაძის ძმა, ევგრაფი. ევგრაფი შევარდნაძე, ხო. ხო და კარგი ძალიან დადებითებს ამბობენ სხვათა შორის. ძალიან და ნუ ამიტომ ეხლა პიროვნულად. ხო, ფეხბურთი იყო, ყველას უყვარდა და ნუ აი დინამოს მოგება იყო, რა ვიცი, იგივე აი მთელი საქართველოს გამარჯვება, მოკლედ მთელი ჩვენი პატრიოტიზმი იხარჯებოდა აი ამ თბილის დინამოს მოგებაში. აბა. მოსკოვის გუნდს თუ მოუგებდით, საერთოდ ომის მოგებას ნიშნავდა და ისე სხვა გუნდებს თუ უგებდით უკრაინის, იმას პატარა ბრძოლის მოგებას გავდა ის სიხარული და რო გამოვდიოდით ამ აზარაშვილის სიმღერა, მერე დინამო და გამარჯვების გზებზე გენაცვალეთ, ხო რა იყო და ნეტად დაბრუნდეს ესეთი ერთობა, ერთობაზეც ვიტყვი. კარგ რამეს მოგიყვებით ბატონო ნუგო და იუმორს ხო დიდი ძალა აქვს იუმორსაც საერთოდ და რა ვიცი მე ვფიქრობ ადამიანმა რაც შექმნა სიკეთეები, იგივე სპორტი თავისთვის და მუსიკა და მხატვრობა, არქიტექტურა თუ რა იუმორი ერთ-ერთ დიდ ადგილს იკავებს. ჩემი აზრით ალბათ მუსიკა არის უმთავრესი, მაგრამ სპორტი ალბათ მეორე. არ უნდა ვიძახდე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მაგრამ მაინც მუსიკა ალბათ აღმატებულია. მუსიკა აგატირებს, მუსიკა კაი ხასიათზე მოგიყვანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მაგრამ იუმორიც ძალიან დიდი რამეა და ცოტა იუმორიც რო მივაყოლოთ აი ამ ჩვენ პოზიტიურ საუბარს და ეს ევგრაფი, ნუ მოკლედ მთელ ამ გურიას უყვარდა, იმიტომ რომ ლანჩხუთის გურია, ესე იგი სახელი როგორ გაითქვეს ამ ფეხბურთის წყალობით. ხო, ამ ერთი ბეწო თქვენი თქმის არ იყოს, ერთი მუჭა, სოფელი არ იყო, რაიონი იყო ლანჩხუთი, დაბა, ხო რა. დღესაც არა 10,000 ბევრი თქვით თქვენა. მაშინ შეიძლება იყო და დღეს 10-იც არ იქნება, ხო. 6, 5, ხო. ხო, აი ესე რა, წარმოიდგინეთ და მოკლედ რო გავიდნენ საბჭოთა კავშირი, ანუ პირველ ლიგა უნდა გეთამაშა, ის უნდა მოგეგო, რომ გასულიყავი უმაღლეს ლიგაში და რო გავიდნენ უმაღლეს ლიგაში, სუფრაა რა, ბანკეტია. მაგასთან დაკავშირებით და ამ ევგრაფის ფეხები ქონა მოწყვეტილი და იმითი დადიოდა. ეტლით. ხო, ეტლით თუ იმითი მე მგონი. ან ეტლით და ყავარჯნებით, ხან ისე, ხან ესე, ხო? ხო, ყავარჯნებით და ნუ მოკლედ ბანკეტია და მიდის ქართული სუფრა და თამადა იყო ესეთი კოლორიტული კაცი იყო, ალბათ თქვენც უნივერსიტეტის პროფესორი იყო. მე მგონი ხასანა ნადირაძე. კი, ჯურხან ნადირაძის ძმა, გრანდიოზული ადამიანი. ხო, კაი კაცი და მოკლედ კოლორიტი კაცი. კი. ხო და კაცის გამგე იყო თუ არა უნივერსიტეტში. საჩხერელი, საჩხერელი, მეცნიერი ოჯახია. კი ბატონო. მივესალმები მის ძმას ბატონ ელდარს, დიდი ადამიანია. ეს ხასანა იყო მოკლედ აი ესეთი კოლორიტი თამადა. თამადა საერთოდ თამადის ინსტიტუტი ხო ეს ხო ჩვენი მოგონილია და რა ვიცი, ნუ თამადა ეხა უბრალო კაცი ვერ იქნებოდა დიდი სუფრის თამადა. თამადობას შნო უნდა და თამადობას დღეს მაგალითად საერთოდ აღარ იშოვება თამადა და სანთლიც საძებნელია და ქორწილებში თქვენც ხედავთ ალბათ ქირაობენ თამადებს, ბოლოს ამ ქორწილში მე ისე ვიყავი, ყველგან ნაქირავები თამადა იყო სამწუხაროდ. პაპაჩემი კარგი თამადა იყო და ბევრი ვერ იყო, მაგრამ იყო ხალხი, რომ მოკლედ აი თამადად რომ აკაკი ხორავა და აი ესეთი დიდი ნიჭი უნდა, ნიჭი, ცოდნა, ინტელექტი, ძალა, ჯანმრთელობა. ხელოვნების ცოდნას მათ შორის ლექსის თქმა უნდა შეგეძლოს. ხო, უნდა მოგისმინოს ხალხმა და ავტორიტეტი და მანამდე ავტორიტეტი. და სმა უნდა შეგეძლოს და რა ვიცი, ბევრი რაღაცა უნდა ისა და მოკლედ ეს ხასან ნადირაძეა თამადა და ეხლა სუფრა არის გახურებული და სიხარულის უფევს, რა თქმა უნდა, რომ ლანჩხუთის გურია გავიყვანეთ უმაღლეს ლიგაში და ეს ეუნება ამ ხასანას ევგრაფიზე ხო ვთქვი რომ ის იყო ინვალიდი იყო და იმითი დადიოდა და ამ ხასან ნადირაძეს ცალი ხელი პლასტმასის ქონდა, ერთი ხელი არ ქონდა, თქვენც გეხსოვებათ და ხასანა ეუნება ქართული დაუკრეს და მერე კენტაური დაუკრეს თუ რა, ანუ საცეკვაოები მიდის რა და ე ბიჭო ევგრაფიო გადახდი ეხლა შენ რო იციო და შენებურად დოუარეო რა, ხო და ევგრაფი ეხლა როგორი გურულია ეხლა ის ჭორვილელი ხო თქვი და შემოკარი ტაში და არ გადავხტომის დედავატირებ. ხო ის არ ხელა მოკლედ და ეს ფეხების გარეშე და შემოკარი ტაში და არ გადავხტომისო. გენიალური რამე მოყევით ეხლა და როგორია ეგეთ სუფრაზე ყოფნა. რამხელა ინტელექტს იღებს იქ მყოფი ადამიანი, რამხელა სითბოს იღებს და რამდენი ხანი ყოფნის მერე ეს სითბო. როგორ ათბობს ეს საზოგადოებას. კიდევ ერთხელ გაგაწყვეტინებთ უკაცრავად. ხო, არა, არ გაგიწყვეტინებია. მიფიქრია, ინსტიტუციები ხო ბევრი იყო და აი ამ ინსტიტუციებში ხდებოდა ჩვენი პიროვნული თვისებების ჩამოყალიბება, ხო? იყო ეზოს ინსტიტუტი, ნუ ჯერ სახლი პირველ რიგში ოჯახი, მერე სკოლაში მიდიოდი, მერე იგივე ქუჩა, იგივე ინსტიტუტი, იგივე ისა და ყველგან, მაგრამ ყველაზე კარგი ინსტიტუცია იყო ოჯახში ქეიფები ინსტიტუტი. მე ამას ვერ აღვიქვამდი, ხო? ნუ დღეს ახლა ამხელა ბავშვის დაბადების დღეც იხთება. ეზოში და შარაზე, სოფლის შუკაში შეიძლება ითქვას გაშლილი სეფა. ყველაზე დიდი ინსტიტუცია იყო. ბავში ყველაზე მეტ სწავლობდი იქ. მე ჩემ თავზე ყველა თაობა ვისხედით ხოლმე. ყველა თაობა და იყო აი ნუ არ ვიცი რა, იდილია იყო. კუთხეში ან სადღაც იქითა მხარეს რო ღარიბები შემოდიოდნენ და რო სხდებოდნენ. კი ბატონო და ყველა ვიყავით ერთნი. იქ არ ვიცი, ძალიან ქართულ სუფრა იყო, მე არ ვიცი რა და ამას ეხლა მე ბავშვობაში ვერ აღვიქვამდი, მაგრამ დღეის გადასახედიდან აი ეს რომ მოიშალა, აი რა ოჯახში სუფრას ის ან ჩვენ ქალებს ყოჩაღ, რას ისა, მაგრამ ამას სიხარულით აკეთებდნენ ეს ქალებიც, იღლებოდნენ, რა თქმა უნდა, ეხლა და მაგრამ ამას ენთუზიაზმით აკეთებდნენ და ამას სიყვარულით აკეთებდნენ. გენაცვალე უმნიშვნელოვანეს რაღაცას გავუსვი ხაზი. აი თუ გიფიქრიათ ამაზე და რო დავფიქრდი, აი მეწყინა რა, რომ აი როგორ აღარ კეთდება, ეხლა ჩემმა მეგობარმა რამოდენიმემ დაიწყეს რა გაკეთება და ისე მესიამოვნა, ისე გამახსენდა, მერე სიმღერაც თუ იყო იმ სუფრაზე კარგი ხო, რა ვიცი ეხლა იყო როგორ არის როგორ არ იყო, მაგას ვიძახი და რაჯობდა იმას და თითქოს აი სამარცხვინო სიტყვასავით გახდა მერე ფანოღები იყვნენ უნიჭიერესი ადამიანები, 150 სიმღერა იცოდნენ, ეროვნულები, მხატრულები იყვნენ, წარმოგიდგენიათ ესე შლიდნენ კლარნეტს, აწყობდნენ დოლის საოცარი შესაბამისად მოყავდა სხვა სოფლიდან ჩამოდიოდნენ. კი ბატონო და დამკვრელები. სიმღერის ხასიათზე გაყენებდნენ და ცეკვის და მეტი რა რითი იყვნენ ცუდები კი არა, გადასარევი ხალხი როგორი შესაბამისად სიტყვა პასუხი და რამდენი რამე გვაქვს ახსაღდგენი, არა? ხო და აი ეს ოჯახში ის სუფრები, მოკლედ აი მე არ ვიცი, მე ამ გადასახედიდან ვიძახი, რომ აი ამდენი ინსტიტუციები იყო, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტი, ანუ სადაც კეთილშობილდებოდა ბავში და სადაც იზრდებოდა და სადაც ყალიბდებოდა და აი ამ სითბოს, ამ სიყვარულს რო უყურებდა, რასაც ქართული სუფრა ქვია, ამაზე დიდი ინსტიტუცია მე ჩვენ არ გაგვაჩნდა, ჩემას მოგახსენებთ. სრულიად გეთანხმებით, ხელები ამიწევია, ცხადია, შესაბამისად რამხელა პატივია ბავშვისთვის, 5 წლის ბავში, 6 წლის ბავში, ეხლა ამპარტანობაშიც გადამდის და ღმერთმა ხო იცის რომ მართალია, ნოდარ დუმბაძის მუხლზე ვჯდარვარ. ნოდარ დუმბაძეს მუხლზე ვიჯექი და ჩავაბარე ყივჩაღის პაემანი, მისი საყვარელი სიტყვა. ესეთი სტუმრიანობა იყო ხოლმე ჩემთან ოჯახში, სოფელ ატენში. კიდე ერთხელ გეუბნებით, მესტუმრეთ. გავაკეთოთ ეს ღონისძიება და ამითი ვარ ამაყი, ამითი ვარ ბედნიერი და თუ რამე ვიცი, იქიდან ვიცი, კარგად გამიგეთ. ცოდვა გამხელილი ჯობსო და გაცილებით მეტი მოსმენით ვიცი, ვიდრე წაკითხვით. თქვენ შემოგევლოთ ჩემი თავი, იმედია მაპატიებენ ტელევიზიის ხელმძღვანელები, გადაგვიცდა რა დრო. იმის და მიუხედავად რომ დრო გადაგვიცდა, მე კიდე რამდენიმე წუთი ამ ადამიანს არ გავუშვებ აქედან. აი ამ წიგნის პოპულარიზაცია მინდა გთხოვოთ. იქნებ ეხლა ატენში რო ხართ რამდენიმე ძლიერი ამა ქვეყნისა თუ არა, ძლიერი ამა სოფლისა, არსებობს ბევრი საშუალება, ცალკე ამ ბატონს ექნება შესაბამისად ამისი ელექტრონული ვერსია და თუ არა და რეზოგრაფი არსებობს, რეზოგრაფი იყო ხოლმე ესეთი მოწყობილობა, რომელიც შესაბამისად თან ქსეროქსს აკეთებს და თან ბეჭდავს წიგნს და ეს წიგნი იქნებ აი ჩვენ რეგიონში, ჩვენ სოფელში, გორის რაიონში გავავრცელოთ და მე მინდა ვთხოვო პირადად, აი მაგალითად არჩილ შავდათუაშვილს, რომ ისევ რაღაცნაირად მოვიფიქროთ და ატენში რო იყო აგე იქ ეგრეთ წოდებული რეზოს ხიდი რო იყო და ზაოტის უბნის საჭიდაო რო იყო, იქნებ აღვადგინოთ რა დასაწყისისათვის მარტო ესეთი მოედანი განვაახლოთ და შესაბამისად ნახერხი დავყაროთ. ღონისძიება, ცხვარი ჩემზე იყვეს, შესაბამისად და მუსიკოსებიც ჩემზე იყვეს, რაღაცნაირად აღმოვაჩენ, აი ქსოვრელები მაგალითისათვის სოფელი ქსოვრისიდან მყავს და ძალისიდან და წილკნიდან მეგობარი და ალბათ რაღაცას აღმოვაჩენ ამ მხრივ და ან ბატონი თამაზი დაგვაკვალიანებს. კარგი სპორტსმენები ჩემზე იყოს, მაგაშიც ერთი ღონისძიება ატენობა გავაკეთოთ რა, ძალიან აქვთ, აი ატენის გამგებელსა ვთხოვ ბატონ შოთა ვანიშვილს, დღეს რო დეპუტატია. ძალიან წარმატებულ ადამიანს ვთხოვ იოსებ ვანიშვილს, ავაღორძინოთ ეს საქმე. ერთი ღონისძიება გავაკეთოთ რა, რომ მთელმა საქართველომ გაიგოს და ჩვენც ვიამაყოთ, ობიექტურად ვიამაყოთ და არა უსაფუძვლოდ რა. ესეთი წინაპრებსაც პატივი ვცეთ და ჩვენც გავიხაროთ. გენაცვალეთ, გაგახაროთ ღმერთმა. ეხლა აი ამ წიგნზე მოგვიყევით რა. მე მინდა ეს წიგნი წარვადგინოთ, ქართული ჭიდაობა, ხალხური, თამაზ გოგიბედაშვილი. ნახეთ რა პოლიგრაფიაა, რა დიდებული ფოტოა და რამაც ძალიან გამახარა, შესაბამისად ვეფხისტყაოსნის მიხაი ზიჩის ნახატი არის აქ გამოყვანილი, როგორ ებრძოლება, ეჭიდავება, კი არ ხმარობს იქ ან დანას, ან შუბს, ან იარაღს, ან ხმალს, არამედ ხელით ეჭიდავება. აი მითოსში ბოდიშ აი ეხლა აი ეს წიგნი წარადგინოს თავიდან ბოლომდე, აი აქედან გარეკანიდან მე დავიწყებ და წარადგინოს ბატონმა თამაზმა თავისი შიგ თავსით, არსით და ფასეულობით და მნიშვნელობით რა. არაფერი, აი იმ პათოსს გავაგრძელებ, ეჭიდავებაო, ხო? მართლაც ეჭიდავება და აი მითოსიც ეხლა იმდენად უხსოვარი დროიდან მოდის ქართული ჭიდაობა, აი მითოსი ხო საერთოდ უძველესია ყველა ხალხში და ამირან დევნი შეებნენ, კი არ ჩხუბობდნენ, ჭიდაობდნენ, მიწას გაქონდა გრიალი ამირანმა დევი დასცა, ხო, კი არ მუშტით კი არ დააგდო, ანუ იჭიდავეს ამირანმა და დევმა და აქედან მოდის ჩვენი ჭიდაობა. შეიძლება ამ ჭიდაობაში შეიძლება შემოაკვდეს კიდევაც ღმერთმა ნუქნას ადამიანს, ადამიანი მოგეხსენებათ, სპორტული ჟინი შეიძლება სხვა რამეშიც გადაიზარდოს და ფაქტობრივად ჩვენი ერთ-ერთი დიდი ფასეულობა არის, რომ ვეფხი დამოყმედ ჭიდაობენ. აი გამოსახული არის ეს შესაბამისად. და აი ყდიდან დავიწყოთ რო იძახით, აი სწორედ ლურჯი ფერის და წითელი, იმიტომ ავარჩიე, რომ ქართული ჩოხები ეს არის ფერის წითელის და ლურჯი მარტო და დიახ, დიდებული. იმიტომ ის დიდებული. რა არის გამოსახული მაგ ფოტოზე? აი ეს ფოტოზე არის სოფელი მეტეხია. სოფელი მეტეხი, სადაც არის ლონდრე როა კინო გადაღებული მეტეხის ეკლესია. დიდებული ეკლესია, დიდებული ისტორია. ტრადიციული საჭიდაო სოფელია, დღესაც კარგი საჭიდაო აქვს და აი ნუ დიდი ჭიდაობაა და რამდენი მაყურებელი ეხლა აი აქაც ჩანს ფოტოზე და ეს კოტორაშვილის ფოტოა, ალექსანდრე კოტორაშვილი, დიდი ადამიანი, დიდი დოკუმენტალისტი. რო არ შემცხვეს იქნება ერთი 2500, 3000 მაყურებელია. 3000 კაცი, კი ბატონო. მანქანები ნახეთ, ხალხი ნახეთ. კი ბატონო, ხო, ერთი აი 20 რიგი მაინც არის შემოარშიებული ესე მოკლედ ამ საჭიდაოზე და წრე იქნება როგორც მინიმუმ 70 მეტრიანი დიამეტრის. კი ბატონო. მინიმუმ კი ბატონო, 7-7-ზეა სტანდარტი ან 10-10-ზე და ან 10-10 ეს არის წრე საჭიდაო. და აი ეს მაყურებელი არის მინიმუმ 70 მეტრიანი წრე. კი ბატონო, კი ბატონო, აი ძალიან ბევრი ხალხია მართლაც რა, რომ ბევრ ღონისძიებას სპორტულ სხვა სპორტის სახეობაში რო დაამშვენებს იმდენი ხალხი და შიგნითაც არის უამრავი ფოტო, აი მაყურებლებზე არის გადათვლილი, ხეზე რო არიან ასულები და შორიდან რო უყურებენ. აი სანამ იცით რა არის, რაც გვაერთიანებს ჩემო ბატონებო, არის ყველაფერი ღვთისმიერი. რაც ქართველ ერთს აერთიანებს, ერთად აყენებს. აი წეღან რო ფეხბურთზე ვისაუბრეთ, 74250 ადამიანი ეტეოდა დინამოს სტადიონზე და 75, 78, 80,000 ადამიანი რო იკრიბება ერთი არსით, ერთი აზრით, ერთი ჯიგრით, ერთი სიყვარულით, ერთი ლოცვით, რამხელა ძალა აქვს და მაგითიც ვიგებდით, კარგად გამიგეთ და არა იმითი, რომ დავით ყიფიანი ყავდა და ალექსანდრე ჩივაძე, ქედს ვიხრი მათ წინაშე, მაგრამ არა მარტო მაგითი ვიგებდით, რომ კაი ფეხბურთელები ყავდა. რაც მე უცხო ხალხისთვის მიკოცნია და ჩავხუტებულა გოლის გატანის დროს, ახლა ვიღაცამ რო ისა შეიძლება იფიქროს სულელი უცხო კაცს რატო უნდა ჩაეხუტო და რატო უნდა, იმიტომ რომ სპორტი გვაერთიანებს, ის სიხარული, მე ბედნიერი და ამაყი იმითი ვარ, რომ ბატონმა ნუგზარმა გადაცემის დასაწყისში თქვა, ხანდახან მიფიქრია, აი მახარობელი ვარ მეთქი რა, რომ მოიგებს ქართველი ფალავანი რაღაცა და ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, ხან მეტირება და მალავ მაყურებელთან, იმიტომ რომ ტირილი, მაგრამ ეს სიხარულის ცრემლია, პრინციპში ეს სირცხვილი არ არის, მაგრამ მაინც ცრემლთან კაცი ისეა დამოკიდებულებაში, რომ გონებაში მაინც ცხვენია, თორე სიხარულის ცრემლი რატო უნდა შეგცხვეს, ხო? მაგრამ. აი მცნემლებამდეც მირსულო ვარ და კი, კაცო, სიხარულისგან ბევრჯერ მიტირია, სიამაყისგან. ზვიადაური რო გახდა პირველი ოლიმპიური ჩემპიონი, ღაპაღუპით მომდიოდა ბატონო ნუგზარ მცნემლები და შვილი პატარა იყო ჩემი და ძმისშვილი და იმათი შემცხვა რა, რომ ახლა პატარები იყვნენ და ხო რატო ტირის მამიკო, ხო, ვერა უხსნი. აი მიხვდებოდნენ ისინიც უკვე გულშემატკივრები იყვნენ, მაგრამ მე შემცხვა რა და ასე რომ რა ვიცი, სპორტს ძალიან დიდი ძალა აქვს, სპორტი აერთიანებს, სპორტი მით უმეტეს ესეთი ვაჟკაცური სპორტი. დღეს ეხლა არ ვარ იმის მომხრე რომ ის, მაგრამ მიხარია ეხლა ეს დვალიშვილი და ეს თოფურია რო იგებს, იმიტომ რომ ამხელა მასშტაბებზეა გასული ეს სპორტის სახეობა და გადიან და თავპირს ამტვრევენ. ორთაბრძოლაა, ორთაბრძოლაა და ორივე მოჭიდავეა. წარმოაჩენენ, ვინც საქართველოს დროშას აწევს მაღლა და მაღლა, ყველა ჩემი გმირია. რა თქმა უნდა და ყველას გვიხარია, ხო? და ქართული დროშით გამოდიან, ის საერთოდ ქართული მუსიკით გამოდის დვალიშვილი, ორივე მოჭიდავეა, თან ორივეს აქ აქვს ჭიდაობა ნასწავლი, ერთს რუსთავში და მეორეს დაწყებული დასავლეთ საკ, მერე თბილისში დვალიშვილს. ხო, მოკლედ ეხლა ჩემ წიგნზე როგორ ვიტრაბახო, მაგრამ ქართული ჭიდაობა ჩვენი მარტო სპორტის სახეობა არ არის და ჩვენი ეროვნული საუნჯია, აი ესე ეძახდა ბატონი ნიკო კეცხოველი, რომელიც მეც ძალიან მიყვარს, ძალიან დიდ პატივს ვცემ, პაპას კარგი მეგობარი იყო და ნუ თქვენც ვიცით თქვენი დამოკიდებულება. ტყვიაველი გენიოსი. გენიოსი, კი ბატონო, სხვათა შორის იყო, ისე უყვარდა ქართული ჭიდაობა, პირველი დღეს რო ფედერაციას ვეძახით, მაშინ საბჭო რო შეიქმნა ეს 1925 წელს წარმოიდგინეთ, ზუსტად ესე იგი საუკუნეზე მეტი გავიდა უკვე, შეიქმნა პირველი შენაერთი, ასე ვთქვათ, ქართული ჭიდაობის 101 წელი დანიშნეს, აი ხელმძღვანელი დაუყენეს ნიკო კეცხოველი და წარმოიდგინეთ როგორ უყვარდა და მერე უკვე უნივერსიტეტის რექტორი რო იყო, მოჭიდავეები ხო და ქართული ჭიდაობა ხო ძალიან უყვარდა, იძახდა რომ ქართული ჭიდაობა იგივეა რაც ქართული ცეკვა, ქართული სიმღერა, ქართული ფოლკლორი, ქართული არქიტექტურა. იგივეაო, გიждდებოდა ჭიდაობაზე და იმიტომაც დანიშნეს, მაშინვე იცოდნენ ეს და იმიტომ ჩააბარეს მას და იმას შვებოდნენ, ხუმრობდნენ უნივერსიტეტში, რომ გაავსო მოჭიდავეებითო უნივერსიტეტიო, კაცო, კარგ სპორტსმენებს ხო დღესაც ესიაო. იყო, დიდი შეღავათი ქონდათ და იყო და იღებდა და ეხლა სახელი ბატონო და ეხმარებოდა ხო ამ სპორტსმენებს. ნუ რა ვინ დამაჯერებ, ძალიან დიდი ბოდიში, ერთი გადახვევა მინდა, რომ ერთმანეთს ეჯიბრებიან ოქსფორდი და კემბრიჯი ნიჩბოსნობაში, ბაიდარკაშა და კანოეში წარმოვიდგინეთ და ეს არის მათი სიამაყე, რომ იმარჯვებს და მერე ეს სტუდენტები ამასთანავე ოლიმპიადაზე მონაწილეობენ, კარგად გამიგე და ნუ რა ვინ ნუ დამაჯერებს, რომ ესენი არიან ათოსნები და საოცარი სტუდენტები, მაგრამ ეს უმაღლესი სასწავლებლის ფასეულობაა და ეროვნული ფასეულობაა. მათი ტრადიციაა, ხომ მეთანხმები? კი და რა თქმა უნდა და ეხლა ბატონო ნიკოც ბევრს ხელს უწყობდა და გადაარჩინა რამდენი ადამიანი. რა თქმა უნდა. ხო და აი ამან ესე იგი დამაწერინა ეს წიგნი მოკლედ ბევრი ვარისა და განვითარება ის და აი ყველაზე ნიშანდობლივი რა არის კიდე აი თქვენც დაგაფიქრებთ ბატონო ნუგზარ და კიდე აი ვინც ქართული ჭიდაობა ვინც იცის ცოტა შიგნიდან. ეკლესია ზოგადად ხო არ არის ასე ვთქვათ სპორტთან კავშირში რა და ზოგიერთ სპორტი შეიძლება ეკლესიისთვის მიუღებელიც იყოს. ხო? ხო, იგივე ძალადობა და ის ვთქვათ, ხო? მაგრამ რამდენი ეკლესია ვიცით მით უმეტეს ჩვენ ქართლში, მე ჩემ სოფელშიც ასეა, ეკლესიის ეზოში, პირდაპირ ეკლესიის ეზოში იყო საჭიდაო. აი რატო იყო, როცა ეკლესია ძალადობის წინააღმდეგია, ძალმომრეობის, არა და ჭიდაობა არის ხო, ნუ ან ერთმა უნდა მოუგოს, ან მეორემ უნდა მოუგოს. რატო იყო უნისონში ქართული ჭიდაობა და დედა ეკლესია და დედა ჭიდაობა, მე ესე ვიტყვი, იმიტომ რომ ორივე ერთ საქმეს აკეთებდა. ქართულის მოჭიდავე იყო მოწინავე რაზმში და ყველაზე, ასე ვთქვათ, გამორჩეული მეომარი თავის უნარჩვევებით. ეს ქართული ჭიდაობა იყო სამხედრო საწყისებზე იყო და ანუ სავალდებულო იყო, ესე იგი ქართულის მოჭიდავე რო ყოფილიყავი, თან მით უმეტეს დღესაც კია, რომ ხელჩართული ბრძოლა უწევს ჯარისკაცს, იშვიათად მიუხედავად რომ 21 საუკუნეა, მაშინ ყველა ერი ერთ იმაზე იყო, მარტო ხმალი იყო და დანარჩენი ხელჩართული ბრძოლა იყო და იქ უნარჩვევები სწორედ ჭიდაობის სისწრაფე, მუხლის სიმაგრე, ხელის სისწრაფე, სიმკვირცხლე და ეს ყველაფერი აქვს ქართულ ჭიდაობას და იმიტომ იყო და სწორედ აი ეკლესიის ეზოებში საჭიდაოებიც იმიტომ იყო ესე მრავლად და დღესაც გვხდება არაერთი, ალბათ თქვენც გინახავთ, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოვთვალო,. ერთად წმინდაში ახლა იქ ფეხბურთი მეც მითამაშია, მაგრამ საჭიდაო იყო ჩვეულებრივად პატას თავი სადაც არის და სურათიც არის, არაერთხელ უნახავს ალბათ სოციალურ ქსელში ისა და უამრავი სურათები მე თვითონ მაქვს, რომ აი ეკლესიის პირდაპირ ეზოში იყო საჭიდაო და იქ იმართებოდა ჭიდაობები. ჩემს სოფელშიც ეხა აღარა საჭიდაო პირდაპირ ეკლესიის ეზოში იყო და აი ეს მოწინავე რაზმი რო იყო სწორედ ქართულის მოჭიდავე, იქვე მიდიოდნენ ალბათ ბრძოლის წინ ქუდზე კაცი როცა იყო საჭირო და ასე შემდეგ, ეკლესიის ეზოში იმიტომ იყო სწორედ ეს საჭიდაო, რომ ის პირველი მიდიოდნენ ქართულის მოჭიდავეები, იმიტომ რომ საბრძოლო ხელოვნება იყო, ქვეყნის ერთიანობას ემსახურებოდა ქართულის მოჭიდავე და არა მარტო სპორტსმენი იყო, ქვეყნის მთლიანობას, დამოუკიდებლობას და იქვე მიდიოდა როგორც მოძღვარი აკურთხებს ომში წამსვლელებს და ყველაფერი ხდებოდა, ანუ გვერდიგვერდ, იმიტომ თანაცხოვრობდა ქართული ჭიდაობა და ქართული ეკლესია. ჩემ მას ვიძახი ეს და მოგებული ახსნაა და ტყუილა არ იქნებოდა და კიდევ ვიძახი ამის მაგალითები უამრავია. გორში ნიკო კეცხოვილის ქუჩაზე, ეგრეთ წოდებულ სადგურის უბანში, მივესალმები მამა ბასილი ფოსურს, ასევე ჩვენი დროის გმირს, ისეთი სამრევლო სკოლა გააკეთა, სადაც ყოველთვის არის მინიმუმ 200, 210, 220 ბავშვი გაკვეთილზე და იყო რეკორდი 280 ბავშვი იჯდა. და ეხლა მამა ბასილმა შიშველი ხელებით, აი სრულიად შიშველი ხელებით და ადამიანთა შემოწირულობებით ზოგმა X ლარი დადო, ზოგმა Y ლარი დადო, ააშენა შესაბამისად დიდი სპორტული დარბაზი. აი სწორედ ეკლესიის ეზოში იქნება სპორტული და კულტურული დარბაზი და ზუსტად ეს მოტივი ქონდა. ზუსტად ეს მოტივი ქონდა, რაზედაც თქვენ ეხლა ისაუბრეთ, ბატონო თამაზ. ზუსტად ეს მოტივი, რომ ეკლესიის ეზოში იქნებიანო, თან ილოცებენო, თან გაერთობიანო და მოწყდებიანო ამ შესაბამისად საცდურს, რომელიც ქუჩაშია ესე დაყრილი, კარგად გამიგეთ და ესე მარტივად შესაბამისად სოციალურ ქსელში გავსებული და რა ვიცი. და მამა ბასილი ფოსურმა 8 წრე გააკეთა, რვავე უფასოა და მე ეჭვი არ მეპარება, რომ მეცხრე წრეს გააკეთებს ჭიდაობისას ამ დარბაზში და ბევრი უანგარო მასწავლებელი მივა იქა და ასწავლის მასთან ბავშვებს და აი ამ წინგს რო დავუბრუნდეთ ისევ, რო გადავხედე ეხლა მე აუცილებლად წავიკითხავ და უამრავ ატენელს და გორელს გავაცნობ შიგნეულობას. შესაბამისად, თავიდან არის გადმოცემული ისტორიული რაკურსები, ფოტოები, ასე შემდეგ, აბსოლუტური ფალავნები, მათი სახელები, ფოტოები, ჭიდაობის სცენები და სულ ბოლოში არის წესები. წესები აი ამ კულტურისა, აი ამ სპორტისა, აი ამ ტრადიციისა, აი ამ ისი, რაც უმნიშვნელოვანესია. შეიძლება ითქვას, შეიძლება დაკარგულიყო. კი ბატონო, იმიტომ რომ რაინდულ წესებს საწყისებზეა ქართული ჭიდაობა და აქ კიდე არის, აქ იმ ხალხზე მაქვს გამახვილებული ყურადღება, რომლებიც ბევრმა არც იცის. სამი კაცი იყო ესეთი, ანუ სახელმძღვანელოს დაიწერა ქართული ჭიდაობის სახელმძღვანელო ზუსტად 100 წლის წინ, ზუსტად 100 წლის წინ დაწერა ილო სვანელი, სვანელი ფსევდონიმია, თომაშვილი იყო ესეთი კაცი, თბილისელი კაცი იყო, თვითონ კარგი მოჭიდავე, ფიქრის გორაზე ჭიდაობდა ძირითადად, ცირკებში გამოდიოდა, განათლებული კაცი იყო თან. იყო მიხეილ ხერხეულიძე, ასევე გორელი კაცი, უფრო სწორედ ცხინვალელი კაცი. მერე წავიდა ტარტუში უნივერსიტეტში ჩააბარა, მაგრამ სხვაგან ხრით, მაგრამ ქართულ ჭიდაობას შეალია, მთელი პუბლიცისტი იყო, წერდა, ემაშვებოდა და მოკლედ აი ქართული ჭიდაობის, მე ვიძახი, როცა დაიწყო წინა საუკუნე, მაშინ 1900-იანი წლებიდან, ესე იგი, რო დაიწყო მე-20 საუკუნე, მაშინ გაჩნდა იმის მოთხოვნილება ხალხში, რომ აი სახალხო თამაშები გადაქცეულიყო სპორტულ სახეობებად. სპორტულ სახეობებად. ესე შეიქმნა, მაგ დროს შეიქმნა ფეხბურთი, კალათბურთი და ასე შემდეგ და აი მაგ დროს ესე გაერთიანდა ერი ქართული, იმიტომ რომ არ ქონა მაშინ ქართულ ჭიდაობას წესები. წესები იყო როგორ იცით ბატონო ნუგზარ, აი მანამ არ მოკვდებოდა მეორე, ან თუ არ დანებდებოდა, არ თავდებოდა ისა. ანუ წაქცევამდე იყო რა იმამდე. ეს ბეჭებზე დააგდე მარტო დღეს რო არის და ხუთი ქულით მოუგე, ესე არ იყო. ანუ დროის რეგლამენტი ჭირდება,. ქულათა შეფასება ჭირდება, მსაჯები ჭირდება და ისა და ანუ სპორტის სახეობად რო აქციო და აი ეს ხალხი მყავს სწორედ ვინც ქნა, ანუ ფუძემდებლები ქართული ჭიდაობის. თორე ისე რომ ხალხური აი ამას იმაშიც აი ხა მაგალითად ძიუდო არის ძიგორო კანოს შექმნილი, სამბო არის ხარლამპიევის შექმნილი, ქართული ჭიდაობა არის ქართველი ხალხის შექმნილი. და კარდუელების ალბათ 50 ზოგი ატენელი, ზოგი თეძმისხეობელი, ზოგი იმისი და შეერთა, დაემატა, გამდიდრდა, გამრავალფეროვდა და ის და ანუ ხალხმა შექმნა ეს, ხალხში შეიქმნა, სოფელში ძირითადად, ქართულ სოფელში. კი ბატონო და აი შემდეგ უკვე ეს ხალხური სანახაობა სპორტის სახეობად უკვე პროფესიონალურად ვინც მოაქცია, ის ხალხი მყავს კიდე, ესეთები იყვნენ ხერხეულიძე მიხეილი, როგორც გითხარით, ილია თომაშვილი და სიმონ მაისურაძე იყო თვითონ კიდე აბსოლუტური ფალავანი, ახმეტელი კაცი ძალიან და აი იმათზე მაქვს კიდე რაღაცეები, ისტორია დაწერილი და ძველ ფალავნებზე კიდე რა თქმა უნდა კულაგდანელი და ხიზამბარელი და ნესტორე სებუა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგნატაშვილები იყვნენ კიდე გორელები ძალიან მაგრები და რა ვიცი, კიდე რაღაცეები არის. ახლა მეტი ჩემ წიგნზე მეც მე ვერ ვიტრაბახებ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება ითქვას სახელმძღვანელო ქრესტომატია შეგიქმნიათ, გაგიცოცხლებიათ, ამოგიკრეფიათ აი ამ სფეროსთვის, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ღმერთმა დაგლოცოთ მეგობრებო, ქართველებო, ტრადიციების მცველებო. 45, 48, 50 საუკუნის ხალხი რო ვართ და ამ ენაზე რო ვსაუბრობთ, ამდენი ხანია და ამ წესებზე რო ვსაუბრობთ, მადლობა ღმერთს. დიდება უფალს. ღმერთმა გადაარჩინოს ქართველი ერი, ქართული ტრადიცია, ქართული წესი, ჩვენი სარწმუნოება, ჩვენი დედა ეკლესია, ყველაფერი იქნება კარგად, ოღონდ ჩვენ გავმრავლდეთ, ოღონდ ჩვენი ახალგაზრდები განათლდნენ და ჯანსაღად იცხოვრონ. მშვიდობა გქონდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.